დილა მშვიდობის ყველას. დღეს 10 მაისია, მოგესალმებით. წარმატებულ დღეს გისურვებთ. მე გიორგი ისაკაძე ვარ და დილას ცხადია საქმიანად ვიწყებთ. მთავრობა მორიგ ფონდს ქმნის. ამჯერად საგარანტიო ფონდი, რომელიც კომერციული ბანკებისთვის მცირე და საშუალო ბიზნესის მიერ აღებული სესხების უკან დაბრუნების გარანტორად გამოდის. დიმიტრი ხუმსიშვილი ღრმად არის დარწმუნებული, რომ აღნიშნული რეფორმა კიდევ ერთ სტიმულს მისცემს მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებას საქართველოში და შესაბამისად ახალი სამუშაო ადგილების შექმნას. მოკლედ გეტყვით გუშინდელი საღამოს ინფორმაციას, რომ ფონდის მიზანია ეკონომიკის დამატებითი დაკრედიტების ხელშეწყობა და ბაზრის ჩავარდნების აღმოფხვრა, რომლებიც ხელს უშლიან სიცოცხლის უნარიან ბიზნეს სუბიექტებს ან ბიზნესებს კრედიტის აღებაში. საკრედიტო საგარანტიო ფონდების პოპულარობა განსაკუთრებით ბოლო 10 წლების განმავლობაში გაიზარდა, რადგან ამ გზით მნიშვნელოვნად მარტივდება ფინანსებზე წვდომა მცირე და საშუალო ბიზნესისთვის, რაც ეკონომიკურ ზრდას მნიშვნელოვან სტიმულს აძლევს. ესეთი არის ინფორმაცია, რომელიც მთავრობამ გუშინ საღამოს 6 საათისთვის თავისი კუთვნილი არხების მეშვეობით გაავრცელა. მე პირადად მრჩება შტაბ-ჭდილება, რომ ბოლო ორ თვეში ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით სიტყვასავით მოყრილი სხვადასხვა ინიციატივების ხდება, ხოლო პოლიტიკურ დერბის ან რალის მმართველ პარტიას და ნაციონალურ მოძრაობას შორის, რომლებმაც ერთმანეთს არც ტოლი და არც სწორი დაუდეს ბანკების დემონიზების კამპანიაში. ახლა კი ფინანსთა მინისტრის სხვადასხვა ინიციატივების ფონზე, როცა მის მიერ გაჟღერებული შესაძლო გადაწყვეტილებების უმრავლესობა სრულად ეროვნული ბანკის პრეროგატივა იყო და არის, აშკარად იკვეთება ერთგვარი დისკოორდინაცია და მეტიც შიდა სამთავრობო კონკურენცია ბიზნესის წახალისების სხვადასხვა გზით, ეკონომიკური რეფორმების სხვადასხვა ინიციატივების მეტად წარმოჩინების. გამომდინარე იქიდან, რომ ბიზნესი დეტალურად არ იცნობს ბოლო სამთვეში გაჟღერებული რეფორმების არც დანიშნულებას და შესაბამისად რთულია იმსჯელოს შესაბამის და შესაძლო შედეგებზე, ნებისმიერი რეფორმისა, რომელიც ბოლო პერიოდში გაჟღერდა, ჩვენი ზღადაგვრჩენია დაველოდოთ, როდის გაიღებს საინფორმაციო მოწყალებას მთავრობის ეკონომიკური გუნდი და გასცემს პასუხს BMG-ს კითხვებს. ამჟამინდელი მდგომარეობით მინდა და შემიძლია გითხრათ, რომ ეს ემოციური გადაწყვეტილებები მხოლოდ აძლიერებს მოვარულ ხმებს სამთავრობო სტრუქტურებში არსებული სერიოზული დაპირისპირების შესახებ, რაც არც ერთ შემთხვევაში არ აისახება დადებითად ქვეყნის შიდა საინვესტიციო კლიმატზე და განწყობებზე. ასე რომ პოზიტიური ინფორმაციების ძებნის მიღმა ან დაამფორმებით ან რჩევებით ზრუნვა უკეთეს ბიზნეს გარემოზე, მე მგონი ჯობს თანამიმდევრული და კოორდინირებულები იყოთ თქვენს გადაწყვეტილებებში. ამასობაში მთავრობის ადმინისტრაციაში რეორგანიზაცია იგეგმება. რეორგანიზაციასთან დაკავშირებით ბრძანება პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა გამოსცა. ამ რეორგანიზაციის შედეგად მიღებული იქნება მთავრობის ადმინისტრაციის ნაწილობრივ მთლიანად ახალი სტრუქტურა. პრემიერის ბრძანებით ადმინისტრაციული მართვის დეპარტამენტის ადამიანური რესურსების მართვის სამსახურს დაევალა, რომ რეორგანიზაციის მიზნით ღონისძიებები დაგეგმოს. ეს ადმინისტრაციის რეფორმა ეს თავად არის მთავრობის ადმინისტრაციის რეფორმა და არა მთავრობის რეფორმა და შესვლა. თუ მაინც მეტად დააკვირდებით ამ ინფორმაციას, ცხადია დაინახავთ. ერთი თვის ვადაში სტრუქტურული ცვლილებები დასრულდება და შესაბამისად ფედერალურ მთავრობაში განსაკუთრებულ ნურაფერს ნუველოდებით. ცვლილებები ასევე იგეგმება აჭარის მთავრობაში. იქ კი ახალ სამინისტროს შექმნას აპირებენ. აჭარის კონსტიტუცია საქართველოს პარლამენტმა უკვე მიიღო. კონსტიტუციის ახალი რედაქცია კი აჭარის რეგიონში ახალი სამთავრობო უწყებების შექმნის შესაძლებლობას იძლევა, რომელ სამინისტროების შექმნას აპირებს აჭარის მთავრობა. ამ თემაზე ბათუმელებმა შეკითხვა ზურაბ ბატარაძეს გუშინ დაუსვეს და პასუხად რა მოისმინეს, არ გამოურიცხավ, რომ გაიზარდოს სამინისტროების რაოდენობა. წინასწარ ვეგეთქვით ზუსტ ინფორმაციას, მაგრამ მსჯელობა მიმდინარეობს. სადღაც შესაძლებელია ოპტიმიზაცია მოხდეს, სადღაც შესაძლებელია იყოს დაჯგუფება, რა თქმა უნდა, შესაძლებელია ახალი სამინისტროების გაჩენა. ამას ამბობს აჭარის მთავრობის ხელმძღვანელი. ასევე აჭარის მთავრობა გამოცემა ბათუმელების ინფორმაციით ახალი სამინისტროების შექმნას ტურიზმისა და ინფრასტრუქტურის მიმართულებით აპირებს.
ზურაბ პატარაძე კი ჯერ არ აკონკრეტებს კონკრეტულად რომელი სამინისტროების შექმნა განიხილება. ისე რატომაც არა, ეხა ფედერალურ მთავრობას ეყოლება მაგალითად ეკონომიკის სამინისტროს, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია და აჭარას ფლატ მინისტრის რანგში ეყოლება შესაბამისად პირველი პირი ტურიზმის მიმართულებით. კიდევ ერთი დოკუმენტი, რომელსაც პრემიერ-მინისტრმა კვირიკაშვილმა ხელი მოაწერა და ეს დაერთო მთავრობის განკარგულებას, ანუ პრემიერმა ხატების მოგზაურობის შესახებ ფილმი კიდევ ერთხელ დააფინანსა მთავრობის სარეზერვო ფონდიდან კულტურისა და სპორტის სამინისტროს დამატებით თანხა გამოეყო 122.909 ლარი დოკუმენტური ფილმის აწყურისა და ივერიის ღვთისმშობლის ხატების მოგზაურობის მეორე ეტაპის გადაღებას მოხმარდება. ფილმის პირველი ეტაპი 2017 წელს ასევე მთავრობის სარეზერვო ფონდიდან 50.000 ლარით დაფინანსდა და ეხლა ამჯერად დაფინანსდება მისი მეორე ნაწილი. ამასობაში ვიდრე ჩვენ ამ ინფორმაციებს ვამზადებდით, Forbes-მა ყველაზე გავლენიანი ადამიანების რეიტინგიც გაამზადა, რომელშიც პირველად სი ძინპინი დასახელდა პირველ ადგილზე. ჯამში რეიტინგში 75 პირია, სულ მოხვედრილი, მეორე ადგილზე გახლავთ ჩინეთის ლიდერის შემდეგ მეორე ადგილზე არის რუსეთის პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი. პუტინი აქამდე მსოფლიოს ყველაზე გავლენიანი პირის სტატუსს 4 წლის განმავლობაში ინარჩუნებდა. გამოცემა აქვე აღნიშნავს, რომ პუტინი რუსეთს 2000 წლიდან მართავს და ბოლო არჩევნებში მან ხმების ამომრჩეველთა ხმების 77% მიიღო. Forbes-ი აღნიშნავს, რომ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ პუტინის მმართველობა ყველაზე ხანგრძლივია. წლევანდელ რეიტინგში მესამე ადგილზე გადმოინაცვლა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა. გამოცემა წერს, რომ ტრამპის საპრეზიდენტო კარიერა არც თუ წარმატებულად დაიწყო. ის ვერ ახერხებს თავის არიდებას სკანდალებისთვის, რომელიც უმეტესად მის პირად ცხოვრებას და ბიზნესს უკავშირდება. მეოთხე ადგილზე მსოფლიოს ყველაზე გავლენიანი ქალბატონი ანგელა მერკელია, Forbes-ი მერკელს ევროპის დე-ფაქტო ლიდერსაც უწოდებს. აი მეხუთე ადგილზე კი მსოფლიოს ყველაზე მდიდარი ადამიანი ჯეფ ბეზოსი იკავებს. იგი ამაზონის დამფუძნებელი გამოცემის მიხედვით, როგორც გითხარით, უმდიდრესი ადამიანია პლანეტის და მისი ქონება დღეს 131 მილიარდ დოლარს აღემატება. ათეულში ასევე შედიან ბილ გეიტსი, რომის პაპი ფრანცისკე, საუდის არაბეთის პრინცი მუჰამედ ბინ სალმანი, ინდოეთის პოლიტიკური ლიდერი ნარენდრა მოდი და Google-ის თანადამფუძნებელი ლარი პეიჯი. ქართველები არა, ჯერჯერობით არა. აი მსოფლიოსთვის და მსოფლიო ბანკისთვის საინტერესო საქართველო კი ნამდვილად არის რამდენიმე გამოწვევით, როგორც გუშინ აღნიშნე. მსოფლიო ბანკმა საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი გაზარდა და ახალი პროგნოზით ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი 4.5%-ია. აი მიზეზებს რაც შეეხება მსოფლიო ბანკი აღნიშნავს, რომ საქართველოს ეკონომიკურ ზრდაზე საშუალოვადიანი პერიოდის პროგნოზი პოზიტიურია და მიზეზად გამოჯანსაღებული საგარეო ფაქტორები სახელდება, რის შედეგადაც მსოფლიო ბანკი პროგნოზირებს, რომ საქართველოში გაიზრდება როგორც ექსპორტი, ასევე FDI, ფულადი გადმორიცხვებით დაგეგმილი რეფორმების წარმატებით იმპლემენტაციის შემთხვევაში კი მსოფლიო ბანკი პროგნოზირებს, რომ 2020 წლისთვის საქართველოში მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის ტემპი 5% იქნება. წლის ბოლომდე მსოფლიო ბანკი ინფლაციის ეროვნული ბანკის სამიზნეს 3%-იან მაჩვენებელზე დაბრუნებას ვარაუდობს, არადა ეს წელსვე უნდა მომხდარიყო. მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი კი ბანკის პროგნოზით 2020 წლისთვის 9%-მდე შემცირდება. ამასთან ბანკი ვარაუდობს, რომ საქართველოში შემცირდება ადმინისტრაციული ხარჯები, ნეტარ არიან მორწმუნენი და ბიუჯეტიდან ხელფასებზე გადახდილი თანხა, რომელიც ბოლო 4 წლის განმავლობაში მკვეთრად გაიზარდა. მსოფლიო ბანკი მიუთითებს, რომ საჭიროა სოციალური დახმარებებისა და სუბსიდიების უკეთ თარგეტირება. მოკლედ კიდევ ამონარიდი, მთავრობის ფისკალური დეფიციტი 2020 წლამდე მთლიანი შიდა პროდუქტის 3%-მდე შემცირდება. აღნიშნავს მსოფლიო ბანკი და იქვე დასძენს, რომ საქართველოში საკმაოდ დიდი შესაძლებლობაა რეგიონებში დასაქმების მიღმა სოფლის მეურნეობისა, რისი სწორი გამოყენებაც შეუწყობს ხელს ქვეყანაში სიღარიბის შემცირებას.
სოფლიო ბანკი აქვე მიუთითებს, რომ მომდევნო წლებში სიღარიბის შემცირებაში საკმაოდ მცირე როლს შეიტანს პენსიები და სხვა სოციალური დახმარებები, განსხვავებით 2010-2015 წლებისგან. თუმცა, ჩვენთვის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი, რაზეც უნდა გაგვეკეთებინა აქცენტი, სოფლიო ბანკი ეხება რისკებს და აღნიშნავს, რომ საქართველოში კვლავ გამოწვევად რჩება, ეს გამოწვევად რო ამბობენ, ითარგმნება პრობლემები. სახელმწიფო საკუთრებაში არსებული საწარმოები მეორე გამოწვევად სახელდება სახელმწიფოს მიერ გარანტირებული შეწყვეტის შესახებ ხელშეკრულების დატება, PPA-ზეა საუბარი. ბანკი აღნიშნავს, რომ გასული წლის ბოლოს მთავრობას მსგავსი 72 ხელშეკრულება ჰქონდა დადებული. საუბარია სახელმწიფოს მიერ ელექტროენერგიის გარანტირებული შეწყვეტის ხელშეკრულებაზე. PPA ხელშეკრულებების დადება მთავრობას იდეაში სავალუტო ფონდის პროგრამითაც ეზღუდება და ფონდი მიიჩნევს, რომ ამით ბიუჯეტის ფისკალური რისკი იზრდება, თუმცა მიუხედავად ამისა, მსოფლიო ბანკი ადასტურებს, რომ საქართველოს ჭირდება დამატებითი გენერაცია ენერგეტიკის სექტორში, რადგან მკვეთრად არის გაზრდილი მოხმარება. ჭრელო პეპელას ვარიანტი დატოვეს თავისი კონკრეტული რეკომენდაციით. მსგავსი ხელშეკრულებების დადება კერძო საჯარო პარტნიორობის შესახებ კანონი დარეგულირდება, რომელსაც მთავრობა სავარაუდოდ მიმდინარე წელს დაამტკიცებს. მესამე რისკი ლარის შესაძლო გაუფასურება და დამოკიდებულება საგარეო ფაქტორებზე და მეოთხე მსოფლიო ბანკი რეგიონში სიღარიბის მაღალ მაჩვენებელს ასახელებს. ბანკი მიუთითებს, რომ სამუშაო ადგილების შექმნა და სოფლის მეურნეობის დარგის პროდუქტიულობის გაზრდა ამ პრობლემის გადასაჭრელად კრიტიკულად მნიშვნელოვანია. კანონებზე ამ ბოლო დროს აკრძალვებზე მუშაობა კი აქტიურად მიდის. კიდევ ერთი კანონის პროექტი, რომელზეც მამუკა ბახტაძის თქმით მუშაობა მიმდინარეობს, ეს არის გადაწყვეტილება უძრავი ქონებისა და ავტომობილების ლომბარდებში ჩადების აკრძალვაზე. ამავე საკანონმდებლო პაკეტით ქვეყანაში სესხებზე ერთიანი ლიმიტი დაწესდება და ის 50% იქნება. დღეს მოქმედი კანონის მიხედვით საქართველოში აკრძალულია ისეთი სესხის გაცემა, რომლის ეფექტიური წლიური საპროცენტო განაკვეთით 100%-ს აღემატება. შესაბამისად, ამ ცვლილებით მაქსიმალური განაკვეთი შემცირდება ორჯერ. ბაზარზე პრაქტიკულად ერთადერთი პროდუქტი, რომლის საპროცენტო განაკვეთის დაახლოებით 100%-ია, ეს არის ონლაინ სესხი. თითქმის ყველა ონლაინ გამსესხებლის განაკვეთი 80-95%-ის ფარგლებში მერყეობს. ფინანსთა მინისტრმა ასევე ისაუბრა რაღაც საინფორმაციო დაპირისპირებაზე და ლობისტებზე, რომელიც ამ ინიციატივას ეწინააღმდეგებიან. მე არ ვიცი, ვინ ან რა იგულისხმა ბახტაძემ, დიდად არც მაღელობს ეს ამბავი, მაგრამ როცა მთავრობა დამკვრელური ტემპით და ბიზნესთან კონსულტაციის გარეშე შემოაქვს სრულიად ახალი თამაშის წესები, ვიღაცისთვის სწორად გაყიდული და დაპიარებული, რეალურად კი სრულიად აუხსნელი და უარგუმენტო, რომლის იქით არც კვლევა, არც მოსაოდნელი რისკების შეფასება. თუმცა არის ბევრი პასუხი ეს სტილში, ჩვენი აზრით. ხო და ჩვენს გვაქვს აზრი და თუ არ გაინტერესებს, შეგიძლია არც მოусმინოთ, მაგრამ მანამდე მე მგონი შეგონება დღის ერთი და ვინც არ იცით ონლაინ სესხები, ეგრეთ წოდებული ხელფასის დღის სესხებია, ეს არის payday loan-ები და ამ ტიპის სესხები როგორც წესი ხანმოკლე და მცირე ზომისაა. ონლაინ სესხები რისკიანია, რადგანაც მაღალია ალბათობა, რომ მოქალაქეებმა აღებული კრედიტები არ დააბრუნონ, თუმცა ეს რისკები სესხის განაკვეთში გათვალისწინებულია. ამიტომაც ონლაინ სესხების საპროცენტო განაკვეთები მაღალია, რადგან მოსახლეობა თანახმა ასეთ საპროცენტო განაკვეთებზე. ეს იმას ნიშნავს, რომ მათთვის ამ ტიპის სესხების აღება დამატებით კეთილდღეობას ქმნის. მთავრობის მიერ შემოთავაზებული 50%-იანი ლიმიტი კი მნიშვნელოვნად ნაკლებია ამ სესხების საბაზრო განაკვეთზე. მაგალითად, შემოთავაზებული 50%-იანი ლიმიტის შემთხვევაში 3 თვით 500 ლარის გაცემის მაქსიმალური განაკვეთი დაახლოებით 50 ლარი შეიძლება იყოს, რაც წლიურ ეფექტურ 45%-ს შეადგენს. ონლაინ სესხების ხშირ შემთხვევაში დაბალ შემოსავლიანი მოსახლეობა მოკლევადიანი ლიკვიდობის პრობლემის შესავსებად იყენებს. ეს ის მოსახლეობა, ვინც დასაქმებულია, თუმცა ხელფასი თვიდან თვემდე არ ყოფნის. აი ამ პირობებში, როდესაც ბაზარზე დაკრედიტება შემცირდება, მათ აღარ ექნებათ საშუალება ამ ტიპის სესხები აიღონ და საუბრაუდოდ ამით მათი პირობები ვინძლო არ გაუმჯობესდება. ონლაინ სესხების სწორად და დროში ადეკვატურად გამოყენება ამ პროდუქტს სრულიად უნიკალურს ქმნის. ცხადია, ეს არ არის საბანკო სესხი და ხშირად დაბალი, მე ვიტყოდი
თითქმის არარსებული ფინანსური განათლების, მასიური ფინანსური განათლების გამო, ნებისმიერი სესხი იქნება ეს ონლაინ თუ მიკროსაფინანსო თუ რეალურად ბანკიდან აღებული, ყველასგან მოთარგმნილია როგორც საბანკო სესხი. ონლაინ სესხების კომპანიები იდეაში საკმაოდ ბევრ ადამიანს ასაქმებენ, ახალი რეგულაცია კი მათ სამუშაო ადგილების გაქრობა, შემცირებას რისკის ქვეშ აყენებს. მე დღეს ამ თემას მეც აღარ გავაგრძელებ და სანამ სხვა ამბებზე გადავალ, მოდი დღევანდელი დღის სპიკერებს და თემებს გადავხედოთ რეგ-ტაიმის ფონზე. 10 მაისს დილას საქმიანად იწყებენ დავით ბარდაველიძე, ჰანს სტიმერი, ირინა გურული, ნინო ზამბახიძე და ვალერი ჩეხერია. ლიკა ქარდავა სტუმარი, ქეთი არველაძე იქნება. დილა საქმიანია, ტევ პირველზე. ანა ლაპიაშვილი, ქალბატონებო და ბატონებო, ანა დილამშვიდობის გუშინ დაპირებული შესრულების დროა და ველოდები. დილამშვიდობის გიორგი, პირობა რა თქმა უნდა შესრულებული იქნება და სრულ სტატისტიკას გაგაცნობთ იმ სოციალური ქსელებისა, რომელთა ნაწილიც აი ახლა თუნდაც სრულად უზრუნველყოფ საქმიანი დილის ტრანსფერირებას პირდაპირ ეთერში. მოკლედ, სტატისტიკური მონაცემების კვლევებით კომპანია სტატისტამ გამოქვეყნა კვლევა, რომელიც აპრილის პერიოდში მსოფლიოში ყველაზე პოპულარულ სოციალურ ქსელებს მოიცავდა. ამ კვლევის თანახმად კი პირველ პოზიციას, როგორც უკვე აღინიშნა, Facebook იკავებს, რომელიც პირველი იყო სოციალურ ქსელებს შორის, სადაც მომხმარებელთა რეგისტრაცია მილიარდს გადააჭარბა და ამჟამად 2 მილიარდ 200 მილიონი ყოველთვიური აქტიური მომხმარებელი ჰყავს. მეორე პოზიციაზე YouTube-ია, ის მილიარდ ნახევარი აქტიური მომხმარებლით პოზიციონირებს. მესამეს WhatsApp იკავებს იმავე რაოდენობის მომხმარებლებით. მეოთხეზე კი კვლავ Facebook-ი, ოღონდ Messenger-ი, რომელსაც მილიარდ 300 მილიონი აქტიური მომხმარებელი ჰყავს ყოველთვიურ ჭრილში. მეხუთე პოზიციაზე კი WeChat-ია 980 მილიონი მომხმარებლით. მეექვსე ადგილზე მყოფი ფოტოების გაზიარების აპლიკაცია Instagram-ს 800 მილიონამდე აქტიური მომხმარებელი ჰყავს ყოველთვიურად, ხოლო ბლოგის სერვის Tumblr-ს მეშვიდე პოზიციაზე დაახლოებით 794. რეიტინგში მათ შორის არის Q&Q, ჩინური Qzone, Sina-Weibo, Reddit, Twitter-ი, Baidu, Tieba, Skype, LinkedIn, Viber, Snapchat, Pinterest და Telegram-იც. წამყვანი სოციალური ქსელები კი როგორც წესი რამდენიმე ენაზე არის ხელმისაწვდომი, რაც მომხმარებელს აძლევს საშუალებას, რომ ეკონტაქტონ ერთმანეთს გეოგრაფიული მდებარეობის, სხვადასხვა შეხედულებების თუ ეკონომიკური საზღვრების მიუხედავად. კვლევის ავტორები ფიქრობენ, რომ მობილური მოწყობილობების მომხმარებელთა ზრდასთან ერთად სოციალური ქსელების მომხმარებელთა რაოდენობა კიდევ უფრო გაიზრდება, რაც დღეს ჯამში დაახლოებით 2 მილიარდს უტოლდება. სოციალური ქსელების მოხმარება მნიშვნელოვნად განსხვავდება ერთმანეთისაგან. აი მაგალითად პლატფორმები როგორც არის Facebook და Google+, ძირითადად ორიენტირებულები არიან მეგობრებისა და ოჯახისელებთან ინფორმაციის მიმოცვლაზე, რეაქციების გამოხატვაზე, მოწონებაზე, სტატუსების გაზიარებაზე და სხვა თამაშებზე. ეს მე მგონი უცნობი საქართველოშიც არავისთვის არ უნდა იყოს. მაგრამ სხვა სოციალური ქსელები, მაგალითად Twitter-ი, იმისთვის შეიქმნა და იმას ემსახურება, რომ რაც შეიძლება სწრაფად მოხდეს ინფორმაციის გაცვლა, ამისათვის მიკრობლოგებზე შეზღუდულია სიმბოლოების რაოდენობა და მთავარი ამ შემთხვევაში ჰეშტეგით keyword-ების შერჩევა არის, ანუ იმ სიტყვების, რომლითაც შესაძლებელი არის კონკრეტული ინფორმაციის და სიახლის მოწება. სოციალური ქსელით მიულოცვამდე, ანა მოდი National Geographic-ის ქართულ გამოცემობას მიულოცოთ საიუბილეო 5 წელი. წელს მთავარი გამოცემა 130 წლის იუბილეს აღნიშნავს, ქართულენოვანი კი 5 წლის გახდა. განახლებული დიზაინის იუბილარი ჟურნალის მკითხველებს და მის შემქმნელებს საქართველოში სურს წარმატება უსურვა. და კოლეგებს უბრალოდ ესე მიულოცავ. არაჩვეულებრივი ვიდეოც მომწადეს იუბილესთან დაკავშირებით თავად. კიდევ ბევრ საინტერესოს გვერდებიან. იქამდე უნდა გადავნაცვლოთ სიახლეებზე, გიორგი. ეს ალბათ National Geographic-ის გვერდებზე ცოტა მოგვიანებით მოხდება, მაგრამ Uber-ი და NASA მფრინავი ტაქსის შექმნაზე ერთობლივად მუშაობენ, როგორც აღმოჩნდა. ამჯერად Bloomberg-ი არის ინფორმაციის წყარო, რომლის თანახმადაც ეს არის NASA-სა და Uber-ს შორის უკვე მეორე ხელშეკრულება. 2017 წლის ნოემბერში ისინი შეთანხმდნენ, რომ შექმნიდნენ უპილოტო მფრინავ ტაქსს, მაგრამ ამ წლის მარტში Uber-მა ფატალური შემთხვევის შემდეგ შეაჩერა უპილოტო მანქანების ტესტირება და ახლა ახალ გეგმაზეა მუშაობა. მფრინავ მანქანებზე მასკის გარეშე ნამდვილად ვერ დავასრულებთ საუბარს და აი ისიც Tesla-ს და SpaceX-ის დამაარსებელი, როგორც ჩაიხატა რა. და დამაარსებელმა ილონ მასკმა თავისი კომპანიის აქციები $10 მილიონ გაყიდა. ლაპარაკია კომპანია Tesla-ზე, რომელსაც ბოლო პერიოდში ფინანსური პრობლემები აქვს
ტესლამ 2018 წელს 700 მილიონიანი ზარალი ნახა. ტესლას დამაარსებელმა ილონ მასკმა ინვესტორებთან პრესკონფერენციის დროს კომპანიის კაპიტალიზაციაზე კითხვებს პასუხი არ გასცა და ასევე არც მოდელ 3-ზე სამი შემუშავებაზე ისაუბრა. ინვესტორების შეკითხვებს მან სულელური და მომობეზრებელი უწოდა. ინფორმაციის გავრცელების და მასკის ამ პასუხების შემდეგ კომპანიის აქციები 4.9%-ით დაეცა. აპრილში კომპანია ტესლას ყველაზე ხელმისაწვდომი და პოპულარული მოდელი 3-ის გამოშვებასთან დაკავშირებით საკმაოდ სერიოზული ტექნიკური პრობლემები შეიქმნა. მიუხედავად ჩვენ თავს ტრანსპორტის საკითხებზე მომუშავე პლატფორმა Hub Georgia საქართველოს რკინიგზის წინააღმდეგ სამართლებრივ დავას იწყებს. BJO სვანეთში ჰესების მშენებლობას განაახლებს. სექტემბერში თბილისში ევროპის ეკოტურიზმის კონფერენცია ჩატარდება, რომელსაც საქართველოს ეკოტურიზმის ასოციაცია ილიაუნისთან პარტნიორობის შედეგად ახორციელებს. სუფსის $1.5 პროექტიდან ირანელი ინვესტორები გავიდნენ. ბოლო ცვლილებების შედეგად კომპანია ჯეოპარსის 100%-იანი წილის მფლობელი ბელიზში რეგისტრირებული ფრაიონა კომერცია მფლობელის ცვლილებებთან ერთად სამეთვალყურეო საბჭო აპრილიდან სრულად საქართველოს მოქალაქეებით არის დაკომპლექტებული. შეგახსენებთ, უფრო ადრე კომპანიიდან გავიდა ირანული პეტროქიმიის საერთაშორისო კომერციული კომპანიაც. ჯეოპარსის სუფსაში ნავთობ გადამამუშავებელი ქარხნის აშენებას გეგმავს. ამ მიზნით საქართველოს მთავრობისგან მიწის ნაკვეთიც მიიღო და პროექტის მომზადების სამუშაოების ეტაპზეა. მიუხედავად იმისა, რომ ირანული კომპანიები პროექტის მფლობელებს შორის აღარ არიან, ირანი რესურსის მთავარ მიმწოდებლად რჩება, რაც 7 მაისს პირველი ვიცე-პრემიერის ირანში ვიზიტისასაც დადასტურდა. პროექტის საინვესტიციო ღირებულება მაინც $1.5 რჩება. ანა ლაპიაშვილის დრო არის, ის გაგვაცნობს დანარჩენ სიახლეებს ბიზნესსა და ეკონომიკაზე და ამ სიახლეების დროს სწორედ ახლა დაიბადა. და სულ რამდენიმე წამში ძალიან საინტერესო თემებით ვაგრძელებთ საქმიანი დილის ეთერს. ბათუმის პორტში გარემოს დაცვითი ზედამხედველობის სამსახური შევიდა. აჯერის ტელევიზიის ინფორმაციით, არაგეგმიური შემოწმება პორტში ღია მეთოდით დიდი მოცულობით აზოტის და გოგირდის გადატვირთვას ეხება. უწყებამ უნდა დაადგინოს ხომარ ირღვევა დაწესებული მოთხოვნები. ფაქტს პორტის ადმინისტრაცია გამოეხმაურა და ირწმუნებიან, რომ სტანდარტების შესაბამისად მოქმედებენ, რისიც ეკოლოგებს არ სჯერათ და შესაძლო რისკებზე აკეთებენ აქცენტებს. ტრანსპორტის საკითხებზე მომუშავე პლატფორმა Hub Georgia კი საქართველოს რკინიგზის წინააღმდეგ სამართლებრივ დავას იწყებს. უწყების აღმასრულებელმა დირექტორმა ვასო ურუშაძემ პრესკონფერენციაზე განაცხადა, რომ დავის საგანი სარკინიგზო გადაზიდვებში არსებული მონოპოლია, რითაც კერძო სექტორის საქმიანობა იზღუდება. მისი თქმით, კომპანიები ბოროტად იყენებენ თავის დომინანტურ პოზიციას და შერჩევითად ემსახურებიან სხვადასხვა კერძო სუბიექტებს. უქმნიან ხელოვნურ ბარიერებს და ბევრი მათგანისთვის ტვირთების ტრანსპორტირება საქართველოს რკინიგზით შეუძლებელი ხდება. ეს ყველაფერი კი ციფრებში აისახა, 60%-ით არის შემცირებული მხოლოდ სატრანზიტო გადაზიდვები, რაც ნიშნავს იმას, რომ რკინიგზის შემოსავლები განახევრდა. Hub Georgia პირველ ეტაპზე კონკურენციის სააგენტოს, ანტიმონოპოლიურ სამსახურს და საქართველოს აუდიტის სამსახურს მიმართავს. შემდეგ კი უკვე კერძო სუბიექტებთან ერთად საქალაქო სასამართლოში გეგმავს დავას. BJO სვანეთში ჰესების მშენებლობას განაახლებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, მშენებარე ჰესების საკითხზე შეხვედრა შედგა. შეხვედრას ეკონომიკის და გარემოს დაცვის მინისტრების მოადგილეები და სვანეთის ადგილობრივი მოსახლეობაც დაესწრო. შეხვედრაზე სვანეთში მშენებარე ჰესების მესტია ჭალა 1-ის და მესტია ჭალა 2-ის მშენებლობის უსაფრთხოების საკითხები განიხილეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით, ამ შეხვედრაზე პოზიციათა გაცვლის შემდეგ ყველა მხარე შეთანხმდა, რომ ეკონომიკური სიმძლავრეების გაზრდას და ენერგოდამოუკიდებლობის
მშენებლობას ქვეყნის განვითარებისათვის არსებითი მნიშვნელობა აქვს და მშენებარე ჰესების მშენებლობის განახლების გადაწყვეტილება მიიღეს. სვანეთის მოსახლეობა რეგიონში ჰესების მშენებლობას რამდენიმე თვე აპროტესტებდა. რაც შეეხება ჰესებს, მესტიაჭალა-ჰესი 1 და მესტიაჭალა-ჰესი 2-ის დადგმული სიმძლავრე 50 მეგავატს შეადგენს საერთო გამომუშავებით 170 მილიონი კილოვატ-საათი. პროექტების საინვესტიციო მოცულობა კი 65 მილიონი ამერიკული დოლარია. ეროვნულმა ბანკმა 4 საკრედიტო კავშირისათვის ლიცენზია გააუქმა. გაუქმების პროცედურა დაიწყო. საკრედიტო კავშირ მეორე სფირს, მათხოჯის საკრედიტო კავშირს, მეჯინის კარას და უნივერსს რეგულატორის გადაწყვეტილებით ლიკვიდატორები დაენიშნა. ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტის განკარგულებით ლიკვიდატორებმა არასაბანკო სადეპოზიტო დაწესებულებების საკრედიტო კავშირების გადახდის უნაროდ და გაკოტრებულად გამოცხადების წესით უნდა იხელმძღვანელო. ქალაქის მუნიციპალიტეტი კი მეტეხის ხიდის რეაბილიტაციას გეგმავს. მერიამ საინჟინრო საპროექტო მომსახურების შესყიდვის მიზნით ტენდერი გამოაცხადა. პროექტის საფუძველზე ხარჯ-თაღრიცხვა გაანგარიშდება, რის შემდეგაც უშუალოდ სარეაბილიტაციო სამუშაოებზე უნდა გამოცხადდეს ტენდერი. სატენდერო დოკუმენტაციაში კი აღნიშნულია, რომ მთლიანობაში ნაგებობა დამაკმაყოფილებელ მდგომარეობაშია, თუმცა აქვს რიგი დაზიანებები და დეფექტები, რომლებიც ხიდის საექსპლუატაციო თვისებებზე მოქმედებს. კერძოდ საჭიროა ხიდის ჰიდროიზოლაცია, თაღების დამცავი შრეების რეაბილიტაცია, ასევე ხიდის განათების პროექტის მომზადება. საპროექტო სამუშაოებისათვის კი 50,000 ლარია გათვალისწინებული. თბილისის სხვადასხვა მუნიციპალიტეტში 200 იტალიური ფიჭვი დაერგვება. მცენარეების მიწოდებასა და მოვლა პატრონობაზე მერიამ ტენდერი გამოაცხადა, რისთვისაც 116,000 ლარია გათვალისწინებული. გამარჯვებულ კომპანიას დარგული ხეების მოვლა პატრონობა 2019 წლის ნოემბრამდე ევალება. ფიჭვის ენერგები არანაკლებ 3 მეტრის სიმაღლის უნდა იყოს. დარგულსაც კი კომპანია ვალდებული იქნება სიმყარისათვის სპეციალურ ჭიგუებზე მიამაგროს. გარდა ამისა, უნდა უზრუნველყოს მცენარეების მორწყვა და მინერალური სასუქებით დამუშავებაც. სატენდერო წინადადებების წარდგენის ვადა კი 21 მაისს იწურება. სექტემბერში თბილისში ევროპის ეკოტურიზმის კონფერენცია გაიმართება, რომელსაც საქართველოს ეკოტურიზმის ასოციაცია ილიონისთან პარტნიორობის შედეგად ახორციელებს და სადაც საუბარი ქვეყანაში ეკოტურიზმის მიმართულებით არსებულ პრობლემებზე და გამოწვევებზე იქნება. განიხილავენ ასევე იმ განსახორციელებელ ცვლილებებს, რაც ქვეყანაში ეკოტურიზმის განვითარებას ხელშეუწყობს. ის, რაც ჩვენთან ხდება, არ არის მარტო ლოკალური პლატფორმა და აქ არ იქნება საუბარი თუ რამდენად კარგები ვართ ეკოტურიზმში. კონფერენციაზე კი განვიხილავთ თუ როგორ გავიზიაროთ ერთმანეთის გამოცდილება და როგორ არ დავუშვეთ იგივე შეცდომები. ეს იქნება ღონისძიება, რომელიც მიმართულია კონკრეტულ შედეგებზე და შეთანხმებაზე. ამბობს ეკოტურიზმის ასოციაციის ხელმძღვანელი ამ თემასთან დაკავშირებით. ევროპის ეკოტურიზმის კონფერენცია ერთგვარი პლატფორმა იქნება, სადაც გამჟღავნდება ის პრობლემები, ასევე მოხდება გაზიარება სხვადასხვა ქვეყნების გამოცდილებისა. ფინანსთა სამინისტროს ინფორმაციით ამ ეტაპზე მათთვის სიგარაბარების მოწყობის შესახებ ლიცენზიისათვის მიმართვით არავის მიუმართავს. კანონის თანახმად სიგარაბარის მოწყობის ნებართვა 4 წლის ვადით გაიცემა და მისი ღირებულება 15,000 ლარს შეადგენს. ნებართვის აღებიდან 1 წლის შემდეგ და ყოველ მომდევნო წელს სიგარაბარის მფლობელი ვალდებულია ფინანსთა სამინისტროს წარუდგინოს ინფორმაცია იმის შესახებ, რომ წლიური ბრუნვის არანაკლებ 15% სიგარის რეალიზაციით მიღებული თანხა შეადგენს. სიგარაბარის მოწყობის სანებართვო პირობების შეუსრულებლობის შემთხვევაში იურიდიული პირი 500 ლარით დაჯარიმდება. ამ დროისთვის დედაქალაქში სულ 2 სიგარაბარი ფიქსირდება. ყვარლის ტბაზე კი ახალი სასტუმრო აშენდება, რომელიც 2018 წლის ნოემბერში გაიხსნება. BMG-თან კომპანია M Group-ში აცხადებენ, რომ ახალი სასტუმრო უკვე არსებული ყვარლის ტბის კომპლექსის ყვარელი Like Resort and Spa-ს შემადგენელი ნაწილი იქნება. სამშენებლო სამუშაოები დაწყებულია. პროექტის ღირებულება 6,200,000 ლარს შეადგენს. სასტუმროს ახალი ბლოკი კი 4,830 კვადრატულ მეტრზე განთავსდება, სადაც 40 სასტუმრო ნომერი, მათ შორის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის განკუთვნილი 2 სტანდარტული ნომერი იქნება. პროექტი ასევე ითვალისწინებს შეშემო პირებისათვის ეტლით ასასრულო პანდუსებს, სულ წერტილებს და შენობის შიგნით გადაადგილების პირობებსაც. სასტუმროში დაგეგმილია ასევე საკონფერენციო დარბაზის დამატება, რომელიც 180 ადამიანზე იქნება გათვლილი.
ტურიზმის ადმინისტრაციას ზემო სვანეთში საფეხმავლო ტურიზმის განვითარებისათვის კვლევის ჩატარებას აპირებს. უწყობამ სამთო საფეხმავლო ბილიკების კვლევის მომსახურების შესყიდვის მიზნით ტენდერი გამოაცხადა, რისთვისაც 122,000 ლარის დახარჯვაა გათვალისწინებული. კვლევის საგანს 40-მდე საფეხმავლო მარშრუტი წარმოადგენს, რომლებიც მულახის, კალის, უჟგულის, ბეჩოს, ეცერის, ლატალისა და იფარის თემის სოფლებს მოიცავს. გამარჯვებულმა კომპანიამ კვლევის ანგარიში ტურიზმის ადმინისტრაციას 2 ეტაპად უნდა წარუდგინოს. თერჯოლელი გლეხების მიერ დამზადებული ღვინო კი საფრანგეთში და გერმანიაში გაიყიდება. კოოპერატივი თერჯოლის ღვინოს დამფუძნებელი გოგიტა მაკარეძე ამბობს, რომ ის 24 წლის იყო, როდესაც ვენახების გაშენება დაიწყო და 2008-2009 წლებში ღვინის ბოთლში ჩამოსასხმელად 3,500 ლარიანი გრანტიც მოიპოვა. მევენახეობის და ღვინის წარმოების შესახებ ცოდნა კი ოჯახიდან მიიღო. მისი წინაპრების რამდენიმე თაობა სწორედ ამ საქმიანობას ეწეოდა. 2014 წელს თანასოფლელების შეკრება და კოოპერატივი ჩამოაყალიბა, სადაც დღეს უკვე 14 ადამიანია გაწევრიანებული. მაის ბაზარი გემოვანი გაიხსნა პროექტმა, რომელიც მრავალ სხვადასხვა ქართულ ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტს თავს უყრის და მომხმარებლამდე მიაქვს წელს გენეტიკურად ქართული პროდუქციით დაინტერესებულებს თბილისის ივენთ ჰოლში უმასპინძლა. გემოვანი გამოფენა არც საქმიანი დილის კამერებს გამორჩენია, თუ რომელი ქართული ბრენდები იყვნენ ამ ღონისძიებაზე წარმოდგენილები და როგორია პროექტის საომავლო გეგმები, კესო კაცდაძის სიუჟეტში ვნახოთ. რომ ყვებასა და ჯანსაღ ცხოვრებას შორის მჭიდრო კავშირია და განსაკუთრებით მათ, ვისაც ამის არ გჯერათ, გემოვანი ბაზარი რიგით მეორე ყველაზე ქართულ ღონისძიებაზე გეპატიჟებათ. საფერავი, ხიხვი, მწვანე, ოცხანური საფერე. 80-მდე ფერმერი, საოჯახო მეურნეობა და მეწარმე საქართველოს სხვადასხვა რეგიონიდან სწორედ გემოვან ბაზარზე მონაწილეობის მისაღებად ჩამოვიდა და საკუთარი პროდუქცია დედაქალაქის მოსახლეობას გააცნო. ადგილზე წარმოდგენილი იყო როგორც მცენარეული, ისე ცხოველური წარმომავლობის ქართული ნატურალური პროდუქცია. ამ ბაზრის მიზანი არის, რომ პლატფორმა გაუკეთოთ ფერმერებს, სადაც მათ წარმოებულ პროდუქციას ესენი გაყიდიან და წავახალისებთ ამ ყველაფერს. და თვითონ ფერმერები გვინდა რომ იყოს სოფლის სახელი წარმოდგენილი, იმიტომ რომ რამოდენიმე ფერმერი შეიძლება ერთი სოფლიდან წამოვიდეს და სახელი გვარებით რო არ გავარჩიოთ, ეს იქნება ასე ვთქვათ ბრენდირებული სოფლის სახელით. ისინი მე შემდეგში გაერთიანდებიან, ერთიან რაღაცა სოფლის წარმოდგებიან და გააკეთებენ ერთიან ასე ვთქვათ წარმოდგენას ამ პროდუქციების. პროექტი, რომელიც მიზნად ისახავს გენეტიკურად ქართული წარმომავლობის აგროსასურსათო პროდუქციის განსაკუთრებულად წარმოჩენასა და მათ მაღალ ნიშნად ჩამოყალიბებას არც სიახლეებს უშინდება. გემოვანის ბაზარზე წარმოდგენილი იყო ფრანგული ალკოჰოლური სასმელი კალვადოსი, რომელიც ქართული ვაშლით მზადდება. ასე ვთქვათ, ბაძავთ ფრანგულ კალვადოს, რომელიც ძალიან ცნობილია და პოპულარულია ევროპაში და საფრანგეთის ირგვლივ. ესე იგი, ამას ვაკეთებთ, ჯერ ვაშლის ღვინოს ვაკეთებთ, ვაშლის სიდრს, ეგრეთ წოდებულს, დაახლოებით 4-5 თვე ჭირდება ამის გაკეთება. შემდეგ ეს სიდრი იხდება ორჯერ. სასმელი არის ინოვაციური ჩვენს ქვეყანაში, იმიტომ რომ საქართველოს ფარმებში კონკურენტი არ ყავს. იმიტომ არ ყავს, რომ აქ უფრო არის ცნობილი ქართული ჭაჭა, ქართული ღვინო და შეიძლება ვისკი და სარაჯიშვილი, ასე ვთქვათ, ხო? ხო და ეს კალვადოსის ტექნოლოგიით გაკეთებული სასმელი ვაშლის კონიაკი, ასე ვთქვათ, ხო? ანუ არ არის საქართველოში ცნობილი, არ არის პოპულარული. ქართული ხალხური მუსიკის ფონზე გამართული ღონისძიება ქართული არომატებით მალევე გაიჟღინთა. დამთვალიერებლებსა და დაინტერესებულ საზოგადოებას ბრენდის წარმომადგენლები აქტიურ კონსულტაციას უწევდნენ და საკუთარი პროდუქციის უპირატესობებზე ესაუბრებოდნენ. დღეს წარმოდგენილი გვაქვს გემოვან ბაზარზე კოოპერატივის მიერ წარმოებული უნიკალური თაფლი, რომელიც გამოირჩევა ლიზოციმის მაღალი შემცველობით. ეს ლიზოციმი არის ნივთიერება, რომელიც პასუხისმგებელია
თაფლში ანტიბაქტერიალურ თვისებებზე და გვინდა გამოვიყენოთ დღევანდელი დღე იმისათვის, რომ პოპულარიზაცია გავუკეთოთ ჩვენს ნაწარმს. ჩვენ გვერდში უდგევართ ნებისმიერ კარგ წამოწყებას, ქართულ საქმეს, ქართული პროდუქტის განვითარებას და ჩვენ მივეკუთვნებით ზუსტად იმ კოგორტას, იმ ადამიანების რიცხვს, რომელიც ცდილობს ხარისხიანი ქართული პროდუქტის წარმოებას, ორიენტირებულები ვართ არა რაოდენობაზე, არამედ ხარისხზე, არავითარ კომპრომისებს არ ვაკეთებთ, არ მივდივართ კომპრომისზე ხარისხის თვალსაზრისით. ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი, ღვინო, დამბალხაჭა, ტყემალი და ყველაფერი ის, რაც გენეტიკურად ქართულ გემოსთან ასოცირდება, გემოვანის ბაზარმა ერთი ეტიკეტის ქვეშ მოაქცია, რომელზეც წარწერა დამზადებულია საქართველოში აუცილებლად თვალში მოგხვდებათ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ვალუტის მიმართულებით სრულები არ ყოფილა გუშინდელი დასვენების დღიდან გამომდინარე, თუმცა ამინდის პროგნოზში მცირედ სრულებები მაინც არის და მთლად გუშინდელი ამინდი მთელი საქართველოს მასშტაბით ვერ განმეორდება. გარამოს ეროვნული სააგენტო კი უფრო კონკრეტულად გვატყობინებს, რომ ამინდი შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი შედარებით გრილი და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანების მომატება. დღის მეორე ნახევრიდან უმეტეს რაიონში იქნება ხანმოკლე წვიმა და ელჭექი, აღმოსავლეთში კი შესაძლოა იყოს სეტყვაც. დასავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს. სოხუმში წვიმა იქნება ელჭექით და 22 გრადუსი, ბათუმში ასევე იწვიმებს და თან ელჭექის ფონზე აქაც 23 გრადუსი იქნება ანალოგიური ამინდია მოსალოდნელი ქობულეთში და ფოთში, სადაც დღის განმავლობაში 1 გრადუსით მეტი 24 გრადუსი დაფიქსირდება. ქუთაისში ხანმოკლე წვიმას ელჭექით ელოდებიან და 21 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ზუგდიდში 29 გრადუსი იქნება, აქაც წვიმა და ელჭექია ნავარაუდავი, ოზურგეთში კი 24 გრადუსი დაფიქსირდება და იწვიმებს. ონში ხანმოკლე წვიმას ელოდებიან ელჭექით და 18 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. გორში კი 23 და აქაც ანალოგიურად წვიმა და ელჭექია ნავარაუდები. ცხინვალში წვიმებს და 22 გრადუსი დაფიქსირდება. მარნეულში 25 გრადუსი და წვიმაა მოსალოდნელი. რუსთავში 26 გრადუსი იქნება. ახალციხეში კი დღის განმავლობაში ჰაერი 20 გრადუსამდე გათბება მხოლოდ. ბორჯომში 19 გრადუსია მოსალოდნელი, ბაკურიანში 14 და ახალქალაქში 15 და ყველგან წვიმს თან ელჭექის ფონზე. სტეფანწმინდაში ხანმოკლე წვიმა იქნება და მხოლოდ 13 გრადუსი დაფიქსირდება, თელავში 24 და შესაძლოა იყოს აქაც წვიმა. დედაქალაქს რაც შეეხება, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმა იქნება ელჭექით, იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი და მაქსიმალური ტემპერატურა 25 გრადუსს მიაღწევს. მადლობა ანა. ნაკლებია ვიდრე გუშინ სხვათა შორის. რა? ტემპერატურა. ნაკლები? კი. არა უშავს, უფრო გრილად ვიქნებით. სიგრილეც გვჭირდება და ყველაფერში ზომიერება ამ შემთხვევაში. თანმიმდევრულობაზე ვსაუბრობდი მთელი ჩემი პროლოგის განმავლობაში, ეპილოგამდე ჯერ კიდევ შორია. წინ ძალიან საინტერესო საქმიანი დილა გელით, რომლის რეგ-თაიმსაც კიდევ რომლის რეგ-თაიმის ფონზე, ანუ კიდევ ერთხელ დატკბებით ახლა. ჩვენ კი სულ რამდენიმე წუთში უკვე ვიწყებთ მასპინძლობას. დავით ბარდაველიძე რამდენიმე წუთში იქნება საქმიანი დილის სტუმარი. 10 მაისს დილას საქმიანად იწყებენ დავით ბარდაველიძე, ჰანს სტიმერი, ირინა გურული, ნინო ზამბახიძე და ვალერი ჩეხერია. ლიკა ქარდავა სტუმარი, ქეთი არველაძე იქნება. დილა საქმიანია, ტევ პირველზე. სახლები კატების და ძაღლებისათვის, საწოლები შინაური ცხოველებისათვის, სათამაშოები, ბრჭყალებისა და კბილების მოსაქრიბად. ჩვენი მაყურებელი ადვილად მიხვდება, რომ ჯორჯიან პროდუქტის პროდუქციაზე ვსაუბრობთ და ეს არასრული ჩამონათვალია იმ საექსპორტო პროდუქციისა, რომლის საქართველოდან ევროპაში გაგზავნაც უკვე რამდენიმე წელია დაიწყო. კომპანიის ქარხანა თბილისის გარეუბანში მდებარეობს, დაახლოებით 6000 კვადრატულ მეტრ ფართობს იკავებს შინაური ცხოველების ავეჯის წარმოებისა და პროდუქციის ევროკავშირში ექსპორტირების იდეა.
დამფუძნებელ პარტნიორებს 2014 წლის ივნისში გაუჩნდათ, რისთვისაც კონკრეტული პირობებიც უნდა დაეკმაყოფილებინათ და ეს პირობები DCFTA-ის მიხედვით სწორედ ISO სერტიფიკატს უკავშირდებოდა უპირველეს ყოვლისა. ხარისხის მართვის დამადასტურებელი სერტიფიკატის საჭიროებაზე, მის ბენეფიტებზე და სიახლეებზე Georgian product-ში ვისაუბრებთ სწორედ მის დამფუძნებელთან. დავით ბარდაველიძე არის დილა ადრიან ჩვენთან ერთად. დილა მშვიდობის ბატონო დავით. მიხარია რომ ხარ ჩვენთან ერთად. ISO-ზე მინდა თავიდანვე ვთქვა, Georgian product ყოველთვის BMG-s ეთერებში იყო გამორჩეული, იმით რომ იგი იყო თავიდან ბოლომდე სრულად ექსპორტზე ორიენტირებული და ამიტომ ყოველთვის იმსახურებდა ჩვენს განსაკუთრებულ სიმპათიებსაც და ყურადღებას ერთობლივად. დღეს რა შეიძლება თქვენგან იყოს გაზიარებული ამ შემთხვევაში როგორც მნიშვნელობა ISO-სი, საიმისოდ როგორ დაეხმარება ეს სხვა ქართველ მეწარმეებს საიმისოდ რომ მათთვის ალტერნატიული ბაზრები, იგივე რაც თავარია ევროპული ბაზრები გაიხსნას. პირველ რიგში ეს ISO სერტიფიკატი გაძლევს იმის საშუალებას, რომ სხვადასხვა სფეროებში აუცილებლობა ამ სერტიფიკატების ქონა, რომ მოხვდე ევროკავშირის ბაზარზე. ჩვენ ახლა დავაარსეთ ჩვენი შვილობილი კომპანია Geoprovision-ი, რომელიც კვების პროდუქტებით დაკავდება და ეს არის აუცილებლობა, ესე იგი და ჩვენ ვაშენებთ დაწყებული თვითონ შენობიდან დამთავრებული პროდუქტის მართვის პროცესებიდან და დამთავრებული პროდუქტიდან ეს არის უმნიშვნელოვანესი. ამასთან ერთად სხვა გამოწვევებია კანონმდებლობებში, სადაც აუცილებელი ჩართულობა თვითონ სახელმწიფოსი აი DCFTA-ის ვალდებულების ფარგლებში, შესრულების ფარგლებში და აი ჩვენ 6 თვე ვიკვლევდით სანამ ამ პროდუქტებს ხელს მოვკიდებდით და აი ჩართულობის გარეშე სოფლის მეურნეობის სამინისტროსი, ასევე ეროვნული სააგენტოს სურსათის აი მათი მერე იმპლემენტაცია ერთი არის რომ მთავრობა მიიღებს დადგენილებას, მაგრამ შემდგომ არის მთელი რიგი პროცედურები, არა მარტო ჩვენი როგორც კომპანიის, არამედ თვითონ სამინისტროს და აი ხე იმპლემენტაციის სტადიაში არიან. წესით, ასე ვთქვათ, 2019 წელს იყო ვალდებულება რომ მიიღოთ 603 ამ დადგენილება, მაგრამ გადმოწიეს დაჩქარდა. ეს ინიციატივა ძალიან მნიშვნელოვანი მეწარმეებისგან, როდესაც რაღაც ახალ სიახლე შემოდის, უნდა მიმართოს, რომ დაჩქარდეს ეს პროცესი. თუ მოთხოვნა არ არის ბაზრიდან, არც დაჩქარება არ ხდება და აი სასიხარულო იყო რომ მოხდა დაჩქარება და ეხა იმპლემენტაციის სტადიაში არიან და იმედი გვაქვს რომ აი სადღაც 2 თვეში დასრულდება. ჩვენ მშენებლობაში ვართ აი ეს 22000 ISO, რომელიც აუცილებელია, ისე ვერ შეხვალ და მე მინდა აღვნიშნო რომ თუ ჩვენ ეს ამას მივახციეთ და აი ფიქრობთ და უგეგმავთ სადღაც მე-4 კვარტალში პროდუქცია გაუშვათ ევროკავშირში, ეს არა მარტო ჩვენი კომპანიის ბენეფიტია, არამედ მთლიანად ქვეყნის, რადგანაც უკვე დაიშვება რაღაც გარკვეული ხორცს პროდუქტები ევროკავშირის ბაზარზე საქართველოსთან და აი მე ვფიქრობ ეს ძალიან დიდი მოტივია ჩვენ მოვყვება ალბათ შემდგომ ნედლეულის მწარმოებლებიც, მათაც უნდა გაიარონ ეს პროცედურა და უკვე ქართული ხორცით შევალთ რამე განსხვავდებთ თქვენ ერთის ხრან რაც თავში ვახსენით ცხოველებისათვის საწოლები, სხვადასხვა თქვათ აქსესუარები და შემდეგ გაქონათ. რამე განსხვავდება საკვები პროდუქტების და იგივე ამ სხვა ნივთების გატანის ვალდებულებები, პირობები, რომელიც უნდა შეასრულოს კომპანიამ. რამე იყო სირთულეები, რომელიმე მხარეს გამოყოფილი ცალკე. კი ბატონო, აი რაც ეხება ავეჯს და აქსესუარებს, აქ ყველაზე მთავარი იყო ევროკავშირთან გაფორმება ამ ხელშეკრულებისა. აქ უფრო კაცრი არ არის რეგულირებები ევროკავშირში, აქ უფრო ტუფის მომენტია, ესე ვთქვათ, უსაფრთხოების მომენტია. რაც თქვენ გაქვთ? რაც ჩვენ გვაქვს, მაგრამ აი რაც ეხება უკვე კვების პროდუქტებს, აქ არის ძალიან მკაცრი თვითონ ევროკავშირში ამის წარმოებისა და თუ ეს მესამე ქვეყანა ეხლა ჩვენ ამ პროდუქტებში უკვე მაგით ვართ ამაგნი რომ ჩვენი ინვოისი ასე ვთქვათ თვითონ E1 სერტიფიკატია
საბაჟო ნომერი გვაქვს ევროკავშირის და ასე ვთქვათ E1 სერტიფიკატის. აი, საერთო ნომრიც არ გელოთ? დიახ. და 0001 J001 ხო და მაგაში ბული ხო არ გადაგიხდიათ? არა ხო და ასე ვთქვათ აქ ჩვენ თვითონ E1 ხარისხი ვართ ასე ვთქვათ რაც ეხება აი კვების პროდუქტებს უნდა დააკმაყოფილოთ ჯერ ISO 22000-ის ყველა ნორმა, მერე მონიტორინგი ხორციელდება, ესე პროდუქცია უნდა გამოშვებული იყოს და მონიტორინგი ხორციელდება მთელი პროცესებისა 2-3 თვის განმავლობაში და თვითონ იმპორტიორი ესე მიმღები პროდუქტისა ევროკავშირში. მას კიდე ორთვიანი პროცედურა ჭირდება იქ, ამიტომ აი ჩართულობას აქვს დიდი მნიშვნელობა და ქართველის გეგმოთ უკვე რომ ეს იქნება შესრულებული გეგმა. ხო, აი ჩვენ მზად ვიქნებით თვითონ აი ბატონ ელგუჯასთანაც თანამშრომლობ და თვითონ მენეჯმენტის სისტემები, ჰიგიენური სისტემები, ყველა დანადგარი, ნუ ევროკავშირიდან გვაქვს EBRD-ია ჩართული ამ პროცესში და მე ვფიქრობ რომ ჩვენ სექტემბერში უკვე პროდუქციას გამოუშვებთ, მაგრამ აი შემდგომ არის იმპლემენტაციები თვითონ ევროკავშირში. მანამდე აი სურსათის ეროვნული სააგენტო და სოფლის მეურნეობის სამინისტრო აი ხავ თანამშრომლობთ ურთიერთთან და მე მგონი რომ აი იმპლემენტაცია მოხდება სადღაც ივნისში რომ აი ეს პროცედურები რაც უკვე შიგა დავალებებია ასე ვთქვათ. 2019 წელს ხვდებით უკვე ახალი ვთქვათ Provision-ის გარდა რაც BMG ადრეც საუბრობდა უკვე იყო პრობლემები ფორს-მაჟორული სიტუაცია შეიქმნა ქარხანაში როცა ხანძარი გაჩნდა რა სიახლეებია დღეს კიდევ ჯორჯიან პროდუქტში ბატონ დავით რა შეგვიძლია ამ ეთერში მიღმა ISO-ი და მენეჯმენტის სისტემებთან თქვენი თანამშრომლობისა ვთქვათ კი ბატონო ესე იგი ჩვენთან მოხდა ხანძარი სადღაც 3000 კვადრატი გაგვინადგურდა დანადგარები ეხლა ჩვენთვის პირველ ეტაპზე მნიშვნელოვანი იყო რომ პროდუქციის მიწოდების უწყოდება შეგვენარჩუნებინა და ამისთვის ყველაფერი გავაკეთეთ ესე იგი ორკვირიანი ჩავარდნა ჰქონდა მეუხედავად ამ ხელეზარალისა იმიტომ რომ მანქანა ის ადგილი დაიწვა სადაც აი ეს თანამედროვე მანქანა დანადგარები იყო და მაგრამ აი სოლიდარობა გამოიჩინა რამდენიმე კომპანიამ და აუცილებლად უნდა მადლობა გადაუხადო აუთსორსინგი გავაკეთეთ მთლად ვერ დავაკმაყოფილეთ ჩვენი მოწოდება მაგრამ ეს უწყვეტობას ხელი შევინარჩუნეთ ეს არის კომპანია წუნდა ეს არის ელიტა ბურჯი და ეს არის თემურ უგულავა რომელიც დანადგარებით დაგვეხმარა და განსაკუთრებული მადლობა მათ აი ეს როდესაც არის სოლიდარობა იყვნენ ახლა კომპანიები რომლებიც სცადეს მაგრამ საერთო სოლიდარობა იყო ნამდვილად და თანადგომა ასევე რამდენიმე კომპანიამ უფასოდ შემოგთავაზა სასაწყობო მეურნეობები და აი ყველას დიდი გამოძიება მოხდა მიზეზები დადგინდა ამისთვის აი კიდე რაღაც მადლობების ის მაქვს მაგრამ აუცილებლად უნდა ვთქვა რომ ბატონმა მინისტრმა და მისმა მოადგილემ შინაგან საქმეთა მინისტრმა ბატონმა გახარიამ და კახასაბანაძემ თავის კონტროლის ქვეშ აიღო პირადი კონტროლის და აი 2 თვე გავიდა და გამოძიებულია ეს საქმე რა იყო მიზეზი ეს არ იყო მოკლე ჩართვა როგორც თავიდან ფიქრობდნენ იმიტომ რომ მიუხედავად ძველი შენობისა ჩვენ დავიწყეთ ძალიან ჩქარა ეს ბიზნესი და ვერ დაველოდებოდით ახალ შენობებს. მიუხედავად, ეხლა კი არის პოზიტივი არის, რომ ეხლა თანამედროვე დომუსი აშენებს და ესე ვთქვათ, სულ განახლებული, ასე ვთქვათ, ევრო სტანდარტებში ზის ეს შენობა, ნაგებობა, რომელიც მალე დამთავრდება და იმედია მოგწადებით. ხო, ესე ვთქვათ, მათ აიღეს ხელში და აუცილებლად უნდა ვთქვა, აი გიორგი დვალიშვილი, შინაგან საქმეთა სამინისტროდან, რომელიც პირადად იძიებდა ამ საქმეს, მასაც დიდი მადლობა, გამოძიებული ახლა სასამართლოსთვის მზადდება, მე დეტალებს ამიტომ დეტალების თქმა ახლა არ შეიძლება, მაგრამ მოკლე ჩართვა არ იყო. მოკლე ჩართვა არ იყო, მაგრამ ასე ვთქვათ, ერთს ვიკითხავ, მაშინ ბოლო დეტალებს არ გაგამხელინებთ, სადაზღვეო კომპონენტი ამოქმედება თუ არა? სადაზღვეო კომპონენტი, აი ეს აუცილებელია გამოძიების მომენტები, რომ მე ჩაერთოს სადაზღვეო, ის ჩართულია და რა თქმა უნდა მოხდება ანაზღაურება იმისა, რაც მაგრამ
არის ჩვენ ქონდა ნედლეული დაზღვეული, არ ქონდა ეს მანქანა დანადგარები დაზღვეული, იმიტომ რომ 2 წლიანი თვითონ კომპანიისგან გარანტია გქონდა, ჩვენ ახალი ვართ, ასე ვთქვათ, სულ ახალი თანამედროვე დანადგარები გვაქვს. ამიტომ აი რაღაც ვიზარალეთ, რა თქმა უნდა, მაგრამ აი ამ სოლიდარობამ, ამ თანადგომამ კიდე უფრო მეტი мотиваცია მოგცა, რომ აქ შეიძლება გეთქვი, აუცილებლად უნდა ვთქვა კიდე, აი ძალიან ფორმალობები ძალიან დაჩქარდა, ახაკალაძის მინდა მადლობა უთხრა, იმიტომ რომ მშენებლობა მოგეხსენებათ ძალიან. და აი ყველა დაგვიდგა გვერდით და ამისათვის დიდი მადლობა ყველას. ჯორჯიან პროდუქტისგან მადლობები დღეს მიიღო ყველამ, საჯარო სექტორიდან დაწყებული, კერძოთი დამთავრებული, გიორგი გახარია, კახა კალაძე, გიორგი გახარიას მოადგილე, ბატონი საბანაძე, მადლობა თემურ უგულავას, მის წუნდას და ელიტა ბურჯს, რომ ჯორჯიან პროდუქტს, რომელიც დღე პირველიდან იყო მთლიანად ორიენტირებული ექსპორტზე, ესე გვერდში დაუდექით და რაც თავარია ჩვენ ველოდებით სასამართლოს გადაწყვეტილებას იმ მიზეზებთან დაკავშირებით, სადაც უკვე გამოძიების შედეგად გამოვირიცხა მოკლე ჩართვა. ბატონ დავით, ვამთავრებთ ჩვენ იმას და სიახლე ხო არ არის კიდე რაიმე ჯორჯიან პროდუქტში, რომელიც შეგვიძლია თქვა, ველოდებით პრეზენტაციას და ახალი შენობის გახსნას. დანარჩენი იქ. კი. კარგი, შევდივართ. დავით ვარდაველიძე, ჯორჯიან პროდუქტის დამფუძნებელი, სულ მალე დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ. თბილისის მერიამ ბიუჯეტის პირველი კვარტლის შესრულების ანგარიში გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც სამ თვეში 151 მილიონ 705,000 ლარია დახარჯული. ტურიზმიდან შემოსავლებმა $9 მილიარდ გადააჭარბა. თბილისში თვითმფრინავის ნაწილების მაღალ ტექნოლოგიური ქარხანა ოფიციალურად დღეს გაიხსნება. ბიზნესი ახლებით განვაგრძობთ საქმიანი დილას რომან გოცირიძის ინიციატივამ, რომლის მიხედვითაც მარეგულირებლების ხელმძღვანელებს ხელფასები უნდა გადაიხედოს, პარლამენტის კომიტეტის მოწონება დაიმსახურა. კომიტეტის თავმჯდომარემ რომან კაკულიამ თქვა, რომ ხელფასები ქვეყანაში მართლაც გადასახედია. მიუხედავად პარლამენტარების მოსაზრებისა, კომუნიკაციებისა და ენერგეტიკის სფეროში ჩართული პირები მიიჩნევენ, რომ ხელფასების შემცირება არასწორი და არაეფექტური იქნება. კომპანია Energy Solutions-ის ხელმძღვანელი გიორგი აბრამიშვილი ამბობს, რომ იმ ფონზე, როდესაც ქვეყანაში ენერგეტიკის მიმართულებით უამრავი ახალი რეგულაცია შემოსაღები და ენერგეტიკის სამინისტრო აღარ არსებობს, ხელფასების შემცირება არასამართლიანი იქნება. მით უმეტეს, რომ ეს ნაბიჯი კორუფციის რისკს გაზრდის. კანონპროექტში ასევე აღნიშნულია, რომ მის მიღებას გავლენა ექნება ბიუჯეტზე. კერძოდ 2019-20 წლებში სახელმწიფო ბიუჯეტის საშემოსავლო ნაწილს ყოველწლიურად მოაკლდება დაახლოებით 175,000 ლარი, რაც მარეგულირებელი კომისიების ხელმძღვანელი პირების მიერ საშემოსავლო გადასახადის შემცირებით იქნება განპირობებული. დამოუკიდებელი ორგანო უნდა იყოს მარეგულირებელი მაქსიმალურად, შესაბამისად ყველა ევროდირექტივაც მაგას განახობს, რომ უნდა კონდეს შესაბამისი ანაზღაურება, რომ არ ხდებოდეს კორუფციის რისკები და კიდევ ერთხელ გამოვარდები განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ბაზრის დერეგულირება ხდება და ფაქტიურად ენერგობაზრის აკონტროლებელი ან მონიტორინგის ფუნქცია უნდა კონდეს SEMEX, თავისუფალი ან დერეგულირებული სადგურებისაც მათ შორის, რა თქმა უნდა, რისკები იზრდება, იქნება ეს კორუფციული თუ სხვა გარიგებების, როდესაც იქნება რაღაც შემცირებულ ხელფასების საუბარი. კორუფციის მაღალ რისკებზე გააკეთა აქცენტი კომუნიკაციების სპეციალისტმა ხატია ყურაშვილმა, ის ამბობს, რომ მარეგულირებლები ბიუჯეტიდან არ ფინანსდებიან, რაც არის მათი დამოუკიდებლობის გარანტი. ეს პროცესი, რომ ის დამოუკიდებლად არსებობს რეგულირების საფასურის საშუალებით და ასევე ის, რომ კომისიის წევრის ხელფასი საკმაოდ მაღალი არის გარანტი იმისა, რომ იმ უზარმაზარი დარგის რეგულირების დროს, რომელიც მილიარდს აჭარბებს მისი ბრუნვა, იყოს გარანტირებული, დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი. თბილისში თვითმფრინავის ნაწილების მაღალ ტექნოლოგიური ქარხანა ოფიციალურად დღეს იხსნება. საუბარია კომპოზიტური მასალებისგან სამოქალაქო თვითმფრინავების ნაწილების, მათ შორის თვითმფრინავის კარებების, აეროდინამიკური ზედაპირის საკონტროლო პანელის დამზადებაზე. ნაწილები განკუთვნილი იქნება მსოფლიოს ცნობილი თვითმფრინავების მწარმოებელი ისეთი კომპანიებისთვის, როგორიც არის Boeing-ი, Airbus-ი, Bombardier და ასე შემდეგ. სრული საინვესტიციო მოცულობა კი $93 მილიონ შეადგენს. პროექტმა უნდა დაასაქმოს 300 ადგილობრივი მუშახელი, რომლებიც გადამზადებიან ავიაციის წარმოების ბაზარზე წამყვანი სპეციალისტების მიერ. პროდუქციის 100% კი ექსპორტზე იქნება ორიენტირებული.
მერიამ ბიუჯეტის პირველი კვარტალის შესრულების ანგარიში გამოაქვეყნა. ამ ანგარიშის მიხედვით სამ თვეში 151,705,000 ლარია დახარჯული, რაც გეგმის 79%-ია მხოლოდ. შემოსულობების სახით ბიუჯეტმა 153,560,000 ლარი მიიღო, რაც იმას ნიშნავს, რომ გეგმა 80%-ით შესრულდა. საანგარიშო პერიოდში საგზაო მოძრაობის წესების დარღვევისათვის ბიუჯეტში, ოღონდ დედაქალაქის ბიუჯეტში 3,859,000 ლარი შევიდა. ავტოტრანსპორტის პარკირების წესების დარღვევის გამო კი 1,304,000 ლარი. ასევე საშემოსავლო გადასახადმა თბილისის 1,242,000 ლარი მოუტანა. ქონების გადასახადმა კი 1,513,000 ლარი. ადმინისტრაციული მოსაკრებლიდან და გადასახდებიდან თბილისის ბიუჯეტში მიღებულია 31,659,000 ლარი. მათ შორის სამშენებლო ნებართვებიდან მობილიზებულმა მოსაკრებელმა 64,8% შეადგინა. სათამაშო ბიზნესიდან, დასუფთავებიდან და სხვადასხვა მომსახურების გაწევიდან, მაგალითად, შენობა-ნაგებობის იჯარაში ან მართვაში გადაცემიდან მიღებულმა შემოსავალმა კი გეგმას გადააჭარბა. პრიორიტეტულ მიმართულებებს შორის, რაშიც მერიამ ყველაზე მეტი ხარჯი გასწია გზების მშენებლობა, აღდგენა და სოციალური დაცვის სფეროებია. ამ მიმართულებებზე განსაზღვრული ბიუჯეტი თითქმის 100%-ით შესრულდა. მათ მოჰყვება ტრანსპორტზე, ჯანდაცვაზე, განათლებასა და კეთილმოწყობაზე გაწეული ხარჯები, სადაც გათვალისწინებული ხარჯები დაახლოებით 75%-ით არის ათვისებული. თბილისის ბიუჯეტის ხარჯებში არის ასევე მუხლი დასახელებითი დასვენების, კულტურის და რელიგიის სფერორისთვისაც მერიამ დაგეგმილი თანხის თითქმის 70% აითვისა. გამწვანებაზე კი 60%-ია დახარჯული. ერთ-ერთი ყველაზე დაბალი შესრულების მაჩვენებელი თბილისის ბიუჯეტში ეკონომიკის განვითარების ხელშეწყობის ღონისძიებებს აქვს, რომელიც თავის მხრივ მოიცავს თბილისის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის ხარჯებს, რაზეც უკვე ცნობილი მიზეზების გამო თანხა პირველ კვარტალში არ დახარჯულა. ასევე მეტრო ვარკეთილში მომხდარი შემთხვევის შემდეგ დაგეგმილი სამუშაოები ყველა მეტროს ადგილში შეჩერდა და თანხები არც ამ კუთხით მოაკლდა ბიუჯეტს. რაც შეეხება მთლიანად თბილისის მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციულ ხარჯებს, ამ მუხლმა გეგმის 87% წილი დაიკავა. ტურიზმიდან შემოსავლებმა $9 მილიარდ გადააჭარბა. ეროვნული ბანკის ინფორმაციით, პირველ კვარტალში ტურიზმიდან საქართველომ $560,300,000 შემოსავალი მიიღო, ეს თითქმის $125 მილიონით მეტია წინა წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელზე. გასულ წელს საერთაშორისო ტურიზმიდან შემოსავლები 27%-ით $2,750,000,000 გაიზარდა. წელს კი მთავრობის პროგნოზით ტურიზმიდან შემოსავალი $3 მილიარდ გადააჭარბებს. 4 თვის მონაცემებით საქართველოს 2,060,264 საერთაშორისო მოგზაური ეწვია, მათ შორის 927,370 იყო ტურისტი. დაბაკაზრეთში კომპანია RMG-ს დახმარებით ახალი რაგბის მოედნის მშენებლობა მიმდინარეობს. ახალი სტადიონისთვის კი ტერიტორია ბოლნისის მუნიციპალიტეტის მერიამ გამოყო. მიწის სამუშაოების ადგილზე კი კომპანია RMG-ს მიერ არის განხორციელებული. ადგილზე კომპანიის ტექნიკის დახმარებით გაიწმინდა და მოსწორდა სტადიონისთვის განკუთვნილი მიწის საფარი. მშენებლობის მეორე ეტაპი უკვე ადგილზე სტადიონის საფარის და დამხმარე შენობა-ნაგებობების მშენებლობას ითვალისწინებს. კაზრეთის რაგბის გუნდს ყოჩებს უკვე 3 წელია, რაც კომპანია RMG აფინანსებს და ამ დრომდე 50-მდე სპორტსმენს ყოველდღიური ვარჯიში კაზრეთის მინი ფეხბურთის სტადიონზე უწევდა. მათ მალე შესაბამისად ახალი სტადიონი ექნებათ. რაგბის სტადიონი კაზრეთში ცოტა ისეთი რაღაცა იყო წარმოუდგენელი, რო ქონიყო. მე ეს მოთხოვნა გაიზარდა ბავშვებიდან წარმოსული RMG-ს დახმარებით. ბოლნისის მუნიციპალიტეტმა საჩუქრად გადმოგვცა ადგილი, რომელშიც შეგვიძლია სტადიონი მოვაწყოთ. თქვენც კარგად ხედავთ, რომ RMG-ს ტექნიკა მუშაობს აქ. ამის ქირაობა და რაღაცა ისეთი, რომ მოიყვანოთ ჩვენი სახსებით, რომ გადავიხადოთ, შანსი არ არსებობს, იმდენად დიდი თანხა უნდა. მაგრამ RMG-ს სურვილი გამოთქვა, რომ რაგბის სტადიონს აგიშენებთ, თქვენ თუ გეყოლებათ ბავშვები. დაბაკაზრეთში ხორციელდება რაგბის სტადიონის მშენებლობა, რომელსაც კომპანია RMG ახორციელებს. ეს არის ახალი ინფრასტრუქტურული პროექტი, მოგეხსენება ჩვენი კომპანიის სოციალური პასუხისმგებლობის პროგრამა საკმაოდ მრავალფეროვანია. ჩვენ ვაფინანსებთ ათეულობით სხვადასხვა წრეს. რაგბი ეს არის ჯანმრთელი ცხოვრების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ნაწილი და ვფიქრობთ, რომ რამდენიმე თვეში დაბაკაზრეთის და მოსაზღვრე სოფლებში მაცხოვრებელ ახალგაზრდებს შესაძლებლობა იქნებათ თავისი სპორტული შესაძლებლობები უფრო მეტად წარმოაჩინონ.
რაც დრო გადის ტექნოლოგიები ყოველდღიური ცხოვრების მნიშვნელოვან ნაწილს კიდევ უფრო მეტად იკავებს. ყოველდღიურობის შემადგენელი ნაწილი კი ჩვენი პროფესია და სამუშაო ადგილია, სადაც დღის განმავლობაში ყველაზე მეტ დროს ატარებს დასაქმებული. ბოლო წლებში განსაკუთრებით მოთხოვნა ტექნოლოგიურ სფეროში დასაქმებულ კადრებზე გაიზარდა. შტატების ტექნოლოგიების ასოციაციის CompTI's ყოველწლიური ანალიზის მიხედვით კი ამერიკაში ამ სფეროში 7,700,000 ადამიანი არის ჩართული. ასოციაცია ასევე იმ პროფესიების ჩამონათვალსაც აქვეყნებს, რომელზეც მოთხოვნა ბოლო წლებში განსაკუთრებულად გაიზარდა. რომელი პროფესიები გამოარჩია ამ კუთხით შტატების ტექნოლოგიების ასოციაციამ, ნახოთ ჩვენი სიუჟეტი. ვერავინ იფიქრებდა, რომ მალე ახალი ტექნოლოგია ჩვენს ონლაინ აქტივობებს შეცვლიდა. ეს რევოლუცია ტელევიზორით არ გადაიცემა, იგი კრიპტოგრაფიულად ჩაიბეჭდება ბლოკჩეინში. ასე ახასიათებენ ბლოკჩეინის მომავალს ფინანსურ ნაშრომებში. ანალიზის მიხედვით ერთ-ერთი მოთხოვნადი პროფესია მსოფლიოს მასშტაბით, რომელზეც მოთხოვნა დღით დღე იზრდება, ბლოკჩეინ ექსპერტია. ბლოკჩეინის ექსპერტი გამოირჩევა განსაკუთრებული ანალიტიკური და ლოგიკური უნარებით. ამ პროფესიას დიდ მომავალს უწინასწარმეტყველებენ. რაც შეეხება ანაზღაურებას, საშუალო საბაზისო 100,000 ამერიკულ დოლარსაც კი უტოლდება. არანაკლები მოთხოვნით ხასიათდება ღრუბლოვანი ტექნოლოგიების ინჟინერის პროფესიაც, რომელზეც საშუალო საბაზისო ანაზღაურება 100,000 ამერიკულ დოლარს აღწევს. ამ პროფესიით დაკავებული ადამიანების უპირველესი პასუხისმგებლობა ღრუბლოვანი გადაწყვეტილებების შესრულებას, პროგრამირებას, დაგეგმვას და მართვის შენარჩუნებას მოიცავს. ხელოვნური ინტელექტი ხელს უწყობს სწრაფ ინოვაციას და მუდმივ განვითარებას. დიდი მოთხოვნის გათვალისწინებით ამ სფეროში მომუშავე ადამიანების რიცხვი სულ უფრო იზრდება. საშუალო ანაზღაურება ხელოვნური ინტელექტის ინჟინრების შემთხვევაში 118,000 ამერიკულ დოლარს შეადგენს. როგორც ანალიტიკოსები ამბობენ, ამ პროფესიას უახლესი ბარიერების დარღვევაც კი შეუძლია, რომელიც თვითმართვადი ავტომობილებიდან კიდევ უფრო ინოვაციურ სამყაროში გადაგვიყვანს. ანალიტიკური აზროვნება სტრესული სიტუაციების გამკლავების და რამდენიმე მიმდინარე პროექტზე ერთდროულად მუშაობის უნარი. ეს ის მახასიათებლებია, რასაც მობილური აპლიკაციების დეველოპერის პოზიციაზე მომუშავე ადამიანი უნდა ფლობდეს. ეს პროფესია მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადია, რადგან დღევანდელობა უბრალოდ წარმოუდგენელია მობილური აპლიკაციების გარეშე. და ბოლოს კიბერშეტევების შემთხვევათა ზრდასთან ერთად გაიზარდა ამ კუთხით მომუშავე ადამიანების რიცხვიც. კიბერშემთხვევებზე მომუშავე ექსპერტები მონაცემთა ბაზების ქსელების დაშიფვრის საშუალებით ახერხებენ ინტერნეტ მომხმარებლების დაცვას და კიბერთავდასხმების თავიდან აცილებას. ვითარდება მსოფლიო და შესაბამისად ვითარდება პროფესიებიც, რომელთა გარეშეც სულ ცოტა ხანში შესაძლოა სამყარო წარმოუდგენელიც კი გახდეს. მადლობა ანუკას სიუჟეტისთვის. ვინასწავლებ ჩემთვის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან და საინტერესო თემაზეც. საქართველოში ყოველი 20 ოჯახიდან მინიმუმ 1 კრიპტოვალუტის მოპოვებაშია ჩართული. ტენდენცია შესაძლოა კიდევ უფრო გაიზარდოს, რადგან მსოფლიო მასშტაბით უკონტროლო სფეროს დარეგულირება ვერც საქართველოში ხერხდება ჯერჯერობით, მაგალითად რეზონანსი, გაზეთი რეზონანსია საუბარი წერს, რომ ხალხის მხრიდან მარტივი გზით ფული შოვნისურული იმდენად დიდია, რომ ისინი საკმაოდ სერიოზულ რისკზე მიდიან. ვოლატილობა იგულისხმება აქ, მაგრამ აქ კიდევ მნიშვნელოვანია, რომ საქართველოში შინამეურნეობის დაახლოებით 5% არის ჩართული ამ კრიპტოვალუტების მოპოვებაში ან მასში ინვესტირებაში. მსოფლიო ბანკმა ახალ ანგარიში გამოაქვეყნა, რომელიც სხვათა შორის კრიპტოვალუტების და ბლოკჩეინის საკითხებს მიეძღვნა და ეს ეხება ევროპისა და ცენტრალური აზიის რეგიონს. ეს არის სრულიად ახალი კვლევა და იქვე აღნიშნულია, რომ საქართველო კრიპტოვალუტების მესამე უდიდესი მომპოვებელია. არც მეტი, არც ნაკლები. ამ კვლევის ავტორი ჰანს ტიმერი, მსოფლიო ბანკის მთავარი ეკონომისტი ევროპისა და ცენტრალური აზიის რეგიონისთვის არის ჩვენთან ერთად და მე მას მივესალმები ჩვენ სტუდიაში. მის თიმა. Nice to have you here with us. სასიამოვნო თქვენი მობრძანება დილამში და საგმადლობთ მოწვევისათვის. Thank you. სასიამოვნოა ჩემთვის საქართველოში ყოფნა. Broadcasting your
ჩვენ გავაშუქებთ თქვენს პრეზენტაციას, უბრალოდ გავაშუქეთ თქვენი პრეზენტაცია, რომელიც ტექნოპარკში ჩატარდა, რომელიც იყო ძალიან საინტერესო, მაგრამ მაინც გვაქვს დამატებითი შეკითხვები. საქართველო არის რანკირებული კრიპტოვალუტის მომპოვებელ ერთ-ერთ უმსხვილეს ქვეყნად მსოფლიო მასშტაბით, უნდა ვიყოთ თუ არა, უნდა ვამაყობდეთ თუ არა ამ სტატისტიკით. პირველ რიგში პირველ ადგილზე დგას ჩინეთი, შემდეგ მოდის საქართველო, ამერიკის შეერთებული შტატები, შვედეთი და ეს სტატისტიკა არის საკმაოდ ცვალებადი. მაგალითად ისლანდია და კანადა ხშირად ემატება ამ სიას. ვფიქრობ, რომ რა თქმა უნდა ამით შეგიძლიათ იამაყოთ, რადგან ეს არ ეხება მხოლოდ და მხოლოდ კრიპტოვალუტის მოპოვებას, ეს ბლოკჩეინის გამოყენების საკითხსაც შეეხება და ძალიან ბევრი ინოვაციური პროცესი მიმდინარეობს. შესაბამისად ძალიან კარგია ახალი პროცესებისათვის ამგვარი მზაობა, ეს გულისხმობს გამოწვევებისათვის მზადყოფნას, ერთ-ერთი გამოწვევა გულისხმობს ელექტროენერგიის გამოყენებას, საქმე მოხმარება, რომელიც თქვენ საკუთარ დოკუმენტში და პრეზენტაციაში აღნიშნეთ, იზრდება საკმაოდ სწრაფად. რამდენად პრობლემატურად შეიძლება ეს ტენდენცია იქცეს ჩვენი ქვეყნისათვის, რომელიც არის საკმაოდ პატარა ქვეყანა. რა თქმა უნდა არსებობს რამდენიმე გამოწვევა. პირველი გამოწვევა არის დაკავშირებული იმასთან, თუ რა თანხები უნდა გადაიხადოს ადამიანმა იმისათვის, რომ თქვათ ეს მაინინგი ჩაატაროს ელექტროენერგიისათვის. შესაბამისად მარგინალური ფასი არის უფრო მაღალი. ამ საკითხის გარშემო არსებობს კითხვები, არსებობს ისეთი მთიანი რეგიონები საქართველოში, სადაც ელექტროენერგია არის უფასო, ან საკმაოდ დაბალფასად მოიპოვება, მარტივი მიზეზების გამო, რომ ადამიანებს არ აქვთ ფულის გადახდის საშუალება. შესაბამისად, ეს არის ერთგვარი პრობლემა ფასთან დაკავშირებით. კიდევ ერთი პრობლემა შეეხება სამომავლო გათვლას ელექტროენერგიის დატვირთვასთან დაკავშირებით. ვინაიდან და რადგანაც ეს აქტივობა ძალიან ადვილად შეიძლება რომ გაიზარდოს დრამატულად და შესაბამისად ელექტროენერგიის მოხმარება ასევე ძალიან სწრაფად გაიზრდება, ამის დაგეგმვა არის ძალიან რთული და მთავრობას მოუწევს საკმაოდ ინტენსიური მუშაობა, ისინი უნდა იყვნენ ძალიან ფრთხილად იმისათვის, რომ გაითვალისწინონ ყველანაირი საფრთხე, ყველანაირი მოსალოდნელი საფრთხე. კიდევ ერთი გამოწვევა დაკავშირებულია გარემოსთან. ჩვენ ხშირ შემთხვევაში ვცდილობთ დავეხმაროთ ქვეყანას საქართველოს ჩათვლით ამ შემთხვევაში, რომ გარემოს არ მიადგეს ზიანი. სტატისტიკაზე უფრო კონკრეტულად რომ ვისაუბროთ, დაახლოებით 15%-იან ენერგიის მოხმარებაზე ვსაუბრობთ. საიდან მოდის ეს მონაცემთა ბაზა და რა გამოთვლებსა და კვლევებზე ის დაფუძნებული. გამოთვლები ადასტურებთ, რომ ეს არის დაახლოებით 15%, ჩვენ არ ვიცით ზუსტი რიცხვი. შესაძლებელია იმის გამოთვლა თუ რა რაოდენობა საჭირო, მაგრამ ამისათვის განსხვავებული დეტალები და განსხვავებული ნიუანსებია საჭირო, ეს საკმაოდ რთული პროცედურაა. ქუთაისში რამდენიმე სხვილი კომპანია ოპერირებს ამ მიმართულებით და შეგვიძლია გამოთვლების გაკეთება, მაგრამ ეს გამოთვლები არის საკმაოდ რთული, როგორც აღნიშნე. ამიტომ ჩვენ ვცდილობთ ზოგადი მოთხოვნის ზრდის გამოთვლას, შემდეგ ამის განსაზღვრას, შემოსავლების მონაცემთა, ასე ვთქვათ, გამოთვლაზე დაყრდნობით. და ჩვენ გვაქვს ისეთი მონაცემები, რომელთა ახსნაც ხშირ შემთხვევაში არის საკმაოდ რთული. ეს არის ერთგვარი მაკრომონაცემები, რომელიც 15%-ია საერთო ელექტროენერგიის გამოყენებისა.
I've listened to some explanations მე მოსმენი ზოგიერთ განმარტებას, რომელიც მოდიოდა Mr. Gwenetadze, who was also attending your MBG-ის წარმომადგენლისგან, რომელიც ასევე ესწრებოდა თქვენს პრეზენტაციას, ის საუბრობდა კონკრეტულ რეგულაციებზე, რომელიც აუცილებლად უნდა მოხდეს უახლოეს მომავალში. მან აღნიშნა, თუ რამდენად მნიშვნელოვანია მოპოვების ინდუსტრიის, ასე ვთქვათ, კრიპტოვალუტის მოპოვების ინდუსტრიის რეგულაცია. დიახ, ეს არის დაკავშირებული თავად ინდუსტრიის რეგულირებასთან უფრო ვიდრე მაინერების ანუ მომპოვებლების რეგულაციებთან where the prices react more quickly to changes in the და შესაძლებელია რა თქმა უნდა ის თუ ფასები როგორ რეაგირებენ განსხვავებულ ცვლილებებზე ბაზრის რეგულაცია უნდა ითვალისწინებდეს კრიპტოვალუტის სფეროში მომხდარ ტრანზაქციებს განვითარებებს ამ პროცესებს რომელიც ამ სფეროში მიმდინარეობს და ჩვენ ვფიქრობთ რომ ხანგრძლივ პერსპექტივაში ეს აუცილებელია როგორც კრიპტოვალუტის საბაზრო სისტემისათვის ასევე საბანკო ინდუსტრიის არსებობისათვის რადგან უნდა არსებობდეს თანაბარი სამუშაო ველი ორივე ინდუსტრიისათვის რაც ნიშნავს რომ მათ უნდა ჰქონდეს თანაბარი შანსები, თანაბარი შესაძლებლობები და რეგულაციები არ უნდა იყოს ერთ-ერთი მიმართულების სასარგებლოდ ან საზიანოდ რეგულაციები უნდა შეეხებოდეს ორივე სფეროს და სწორედ ამაზე მუშაობს ცენტრალური ბანკი ნახოთ თუ რისი შეცვლა შეიძლება რეგულაციების ფარგლებში და მხოლოდ საბანკო სექტორის მიმართულებით არ იქნას ეს გამოყენებული, ასევე იქნას არასაბანკო სექტორის მიმართ გამოყენებული. ეს არის საკმაოდ კარგი ახალი ამბავი. დაკავშირებულია ინოვაციებთან, ახალ განვითარებასთან, საბოლოო ჯამში მთავარი მიზანი დაკავშირებულია თანაბარ შესაძლებლობებთან ბიზნეს სექტორებისათვის. ჩვენ ყველამ ვიცით, რომ საქართველო არის the industry is very popular in Georgia, but მესამე ადგილზე ამ ინდუსტრიის მიმართულებით მე ვგულისხმობ კრიპტოვალუტის მოპოვებას, მაგრამ არსებობს ნდობის პრობლემა კრიპტოვალუტის მიმართ. შეგიძლია თუ არა აგვიხსნათ რომელ ინფორმაციას უნდა დაეყრდნონ ის ადამიანები რომლებიც ამ ბიზნესში არიან ჩართულნი რომელ ინფორმაციას უნდა რომელ საინფორმაციო წყაროს უნდა ენდონ მეტნაკლებად რადგან ფაქტია რომ გაცვლითი კურსის ცვალებადობა არის გარკვეული პრობლემა და არსებობს უამრავი წყარო ინფორმაციისა ვინ უნდა აიღოს საკუთარ თავზე პასუხისმგებლობა No, if consumers invest, თუკი მომხმარებლები აკეთებენ საკუთარი ფინანსების ინვესტირებას ამ მიმართულებით, შესაბამისად ეს არის მათი პასუხისმგებლობა, რომ თავად მოიპოვონ სანდო საინფორმაციო წყარო და თუკი ამ მიმართულებით კვლევას ჩაატარებენ, აღმოაჩენ რომ ეს არის საკმაოდ სარისკო სექტორი და ძალიან მნიშვნელოვანი ცვალებადობა შეიძლება მოხდეს, ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები შეიძლება მოხდეს კრიპტოვალუტის ღირებულების მიმართულებით არავინ იცის შეიძლება გაიზარდოს მკვეთრად თუ მკვეთრად შემცირდეს ამაზე წარმოდგენა ზუსტად არავის არ აქვს შესაბამისად ეს ყოველთვის არის გარკვეულ რისკებთან დაკავშირებული ცენტრალური ბანკი ემხრობა ეკონომიკის მხარდაჭერას და ადამიანები რომლებიც საბოლოო ჯამში უფრო მეტი ფინანსების ინვესტირებას ახდენენ ამჟამად კრიპტოვალუტის მიმართულებით იღებენ უფრო მეტ მოგებას, მაგრამ ეს პასუხისმგებლობა იმის გადაწყვეტისა თუ მოახდინონ თუ არა ინვესტირება საკუთარი ფინანსებისა, ისევ და ისევ მათ მხრებზეა. არის თუ არა შანსი იმისა, რომ გარკვეული რეგულაციების შემდეგ ეს მიმართულება გახდეს უფრო განსაზღვრული და თქვათ მოლოდინები უფრო ნათელი გახდეს ყველასათვის თუ ამგვარი ცვლილება და ცვალებადობა არის შეუქცევადი და მისი განსაზღვრა არის შეუძლებელი. ჩემი აზრით შვეიცარია ატარებს ამ მიმართულებით ძალიან ბევრ ექსპერიმენტს, რათა გააფართოვონ რეგულაციები კრიპტოვალუტის ფინანსურ სექტორში, რომელიც საბოლოო ჯამში დაასტაბილურებს ინდუსტრიას, ყოველ შემთხვევაში ეს ამ მიმართულებით არის განსაზღვრული, მაგრამ მე არ ვფიქრობ, რომ ამას შეუძლია დაარეგულიროს კრიპტოვალუტა თავად
რადგან მისი ბუნება არის არამდგრადი და ცვალებადი. ჩემი საბოლოო შეკითხვა დაკავშირებულია ლოკალურ კრიპტო ბაზარზე არსებულ თავარ აქტორებთან, რომლებიც უკვე რომელთა რიცხვიც საკმაოდ მაღალია. მე ვიცი რომ მე ვიცი 2 ან 3 საბაზრო წარმომადგენლები, რომლებიც მილიონობით დოლარის ინვესტირებას ახდენენ ამ მიმართულებით თქვენი პოზიციიდან. Worldwide player as Bitfury is here on the local market. რას ნიშნავს საქართველოსთვის Bitfury-ის არსებობა ქვეყნის მასშტაბით და რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის რომ შევინარჩუნოთ ისინი ჩვენს ქვეყანაში. ჩვენ არ გვინდა ბუნებრივია რომ ისინი გადავიდნენ შვეიცარიაში ან კანადაში, რადგან ელექტროენერგია არის საკმაოდ იაფი საქართველოში ამ ქვეყნებთან შედარებით, რომელიც ვახსენე. არის თუ არა ეს დილემა და რა რჩევებს გვაძლევს. ჩემი აზრით თქვენ აუცილებლად ჭირდებათ ამგვარი აქტორები საქართველოში და თქვენ უნდა მისცეთ მათ საშუალება რომ განახორციელონ საკუთარი ინოვაციური აქტივობები. ეს ნიშნავს რომ blockchain კომპანიები, რომლებიც ცდილობენ ახალი ტექნოლოგიების, ახალი სტრატეგიების შემუშავებას, მათ უნდა გქონდეთ უფრო მეტი ადგილი მოქმედებისათვის. და სწორედ ამ მიმართულებით უნდა განახორციელოს საქართველოს, ასე ვთქვათ, ნაბიჯების გადადგმა. თქვენთვის აუცილებელი აპლიკაციების საქართველოში არსებობა private sector და ამისათვის აუცილებელია კერძო სექტორების წახალისება. ეს არ არის ყოველთვის დაკავშირებული მსხვილი კომპანიების საქმიანობის ხელშეწყობასთან, ეს არის დაკავშირებული მცირე კომპანიის საქმიანობის ხელშეწყობასთან და მთავრობა აკეთებს დღესდღეობით ამას. Yeah, to the Chinese partner. დიახ, სწორედ ეს იყო მიზანი ჩინეთთან პარტნიორობისა და ჩვენ ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებთანაც პარტნიორობთ ამ მიმართულებით. დიდი მადლობა. ჩვენ შეგვიძლია ძალიან ბევრი რამის თქმა ამ მიმართულებით. თქვენი პრეზენტაციაც იყო საკმაოდ ამომწურავი და ეს ყველაფერი შევა Forbes Georgia-ს შემდეგ გამოცემაში. თემები სოფლიო ბანკის მთავარი ეკონომისტი იყო ჩვენი სტუმარი. ძალიან დეტალურ ინტერვიუს მასთან დაფუძნებულ სწორედ აი ამ კვლევაზე თქვენ Forbes Georgia-ს უახლოეს გამოცემაში იხილავთ. ეხლა გავიდეთ მოკლე რეკლამაზე, სტუმარს გავაცილებ და მალე დაგიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპმენტი.
ევროკავშირის პროექტი DCFTA მცირე და საშუალო ბიზნესისათვის ამ პროექტის ფარგლებში არასამთავრობო ორგანიზაციებისათვის ტრეინინგი შედგა. მასში 150 ადამიანი იყო ჩართული, რომლებიც ორგანიზატორებთან ერთად უკვე რეგიონებში საველე შეხვედრებს აორგანიზებენ. პარალელურად რეგიონული ეკონომიკური პრობლემების შესახებ 30 კვლევა გაკეთდება, რომელიც ერთი მთლიანი დოკუმენტის სახეს უკვე ზაფხულში მიიღებს. რას ველოდებით ამ დოკუმენტისგან, რაზე იქნება ორიენტირებული და თავად ამ შეხვედრების მიზანი რა არის? ამაზე ვისაუბრებთ გულთან ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის დირექტორის მოადგილე სტუმრობს საქმიანი დილაში. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისათვის. მოდით დავიწყოთ თავად პროექტის იდეით და არსით, რა შემდგომარეობს, რას ეძღვნებოდა ეს შეხვედრები და შემდეგ ამ შეხვედრებში მონაწილე ადამიანების ჩართულობა რამდენად პროდუქტიული შეიძლება აღმოჩნდეს, როდესაც რამდენიმე დღიანი ტრეინინგის შემდეგ მათ უკვე კონკრეტულ კვლევაზე მუშაობას ვალვალებთ ან ერთვებიან საკუთარი სურვილით. დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის და მოწვევისთვის. ევროკავშირის პროექტი, რომელსაც ახორციელებს კონრად ადენაუერის ფონდი, ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრი და ასოციაცია ათინათი უკვე ერთი წელია რაც მიმდინარეობს. ამ პროექტის მიზანი არის რეგიონული არასამთავრობო ორგანიზაციების და წარმომადგენლების გააქტიურება იმისთვის, რომ შემდგომ ისინი ჩაერთონ უშუალოდ მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებთან, იქნება ეს საინფორმაციო ტიპის კამპანიები თუ კვლევითი საქმიანობა. ამ ეტაპისთვის სწორად აღნიშნეთ, რომ 150-მდე რეგიონული არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლის ტრეინინგი გამახორციელეთ, რომელიც ეხებოდა DCFTA-ის თემებს, ასოცირების ხელშეკრულებას, მცირე და საშუალო ბიზნესისთვის მნიშვნელოვან ინფორმაციას და ამის შემდგომ ისინი თავად არიან ინფორმაციის მიმწოდებლები მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებისთვის უკვე ჩვენთან ერთად მთელი ერთთვიანი კამპანია იგეგმება საქართველოს 5 რეგიონში, რომელიც ამ კვირაში დავიწყეთ სამეგრელოს რეგიონიდან. ამასთანავე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი ამ პროექტის არის, როგორც აღნიშნეთ, 30 კვლევა, რომელიც მიეძღვნება სექტორებს, მცირე და საშუალო ბიზნესის გარკვეულ სექტორებს საქართველოს ამ 5 რეგიონში. ეს მოხდა კონკურსის წესით, ინტერესი გამოხატეს არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებმა და კონკურსის წესით შევარჩიეთ 30 კვლევითი მონახაზი. სხვა სფეროებს მოიცავს თუ თემატური მრავალფეროვნება რამდენად არის 70? მრავალფეროვანია, განსაკუთრებით რეგიონულ ჭრილში არის მრავალფეროვანი. ეს არის სექტორული საჭიროებები და ასევე ინფრასტრუქტურული საჭიროების ტიპის პროექტები. რამდენიმე კვლევითი მონახაზი ეხება ასევე DCFTA-ის თემას, მაგალითად რძის გადამამუშავებელი საწარმოების საჭიროებებს იმისთვის, რომ ჰასპის სტანდარტი დანერგონ. ამისთვის იქნება მაგალითად კახეთის რეგიონში კვლევა მიეძღვნება იმ საწარმოებს, რომლებმაც უკვე დანერგეს ჰასპის სტანდარტი და მათ ვინც ჯერ კიდევ ამ პროცესში. რა გინდათ რომ ამ კვლევით მიიღოთ ერთ მეგეტყვი მე რა მოუწევს მაკვლევაში, საბოლოო ჯამში ყველაზე მეტად, რომ აი ამ 30 მიმართულების მიღება ის ძალიან კომფორტული მე მგონი ეს შენს მაგივრად ლაპარაკობ. იქნება იმ კუთხით, რომ ერთ დოკუმენტში მოიყრეს ეს ყველაფერი თავს და ძალიან კომფორტული ხდება საიმისოთ, რომ წაიკითხო და იხმება. ერთიანი და თითოეული კვლევისგან ჯამში, ანუ ვისთვის უნდა იყოს ეს სახელმწიფო მეწარმეებისათვის, იმ ადამიანებისთვის, ვინც დაინტერესებული რომელში ჩაერთოს, მედიისთვის, რომელიც ამ სფეროზე მუშაობს, თქო, სახელმწიფო სტრუქტურებისთვის, დონორებისთვის, რა ინფორმაციის შემცველი უნდა იყოს, რა დავალება გაქვთ თქვენ ამ შემთხვევაში? ეს არის მცირე პოლიტიკის დოკუმენტი. რეალურად 6 კვლევა, რომელიც რეგიონის მასშტაბით მომზადდება, აგრეგირდება იმისთვის, რომ მოხდეს მისი, ასე ვთქვათ, ადვოკატირება და გაცნობა ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებისთვის საჯარო კერძო დიალოგის ფორმატში და შემდგომ 30-ვე ერთიანად აგრეგირდება იმისთვის, რომ ცენტრალური ხელისუფლების დონეზე მოხდეს გამოკვეთილი მიგნებების შედეგად მიღებული რეკომენდაციების ადვოკატირება. მნიშვნელოვანია ისიც, რომ თბილისში ჩატარდება კერძო საჯარო დიალოგის ფორმატის შეხვედრა, სადაც მოწვეული იქნებიან რეგიონული არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც ამ კვლევებზე მუშაობდნენ, ასევე მთავრობის წარმომადგენლები და კერძო სექტორის წარმომადგენლები. ეს კითხვარი ან კომპონენტები გავლილი მათ შორის იმ სამთავრობო სტრუქტურებთან, ვისთვისაც მომავალში გაზიარებას გეგმავთ, ანუ მათ რა ინტერესი აქვთ, ან რა ინფორმაციას ფლობენ, სად აქვთ, თქო, სივრცე დარჩენილი, რომლის შესახებაც არ აქვთ ჯერ მოკვლეული, გარკვეული, თქო, საკითხები, საჭიროებები და ასე შემდეგ. მოგახსენებათ, კვლევის დაფუძნებული გადაწყვეტილების მიღება ჩვენს ქვეყანაში მაინც პრობლემური
პრობლემურია და იშვიათად ხდება და ხშირად გვესმის მით უმეტეს რეგიონულ დონეზე. მაინც ძალიან პრობლემურია. ამ კვლევების უნიკალურობა, ასე ვთქვათ, იმაში მდგომარეობს, რომ ძალიან ვიწრო სპეციფიკის არის, ანუ მიგნება ის კი არ იქნება მაგალითად, რომ ფინანსებზე წვდომა არის პრობლემური მცირე და საშუალო ბიზნესისთვის, არამედ უფრო კონკრეტულ მიგნებებამდე მივალთ იმისთვის, რომ უფრო საინტერესო გახდეს პროექტი, უბრალოდ პროცესი და ხელშესახები იყოს ის რეკომენდაციები, რასაც მივიღეთ. ჩვენი ინტერესი არის ვიწრო სპეციფიკის და ვიწრო სექტორული რეკომენდაციების მიღება და მაქსიმალურად რომ არ მოხდეს ისევ განზოგადებული ტიპის რეკომენდაციების მიღება, რაც ხშირად ხდება ხოლმე. რეგიონების მიხედვით ამ დროისთვის არსებული ინფორმაციით რამდენად განსხვავდება ინტერესები. ყოველთვის მაინტერესებს, რომელი რეგიონი რა მიმართულებით იჩენს ერთად საჭიროებას, ინტერესს, ან საითკენ არის მიმართული, აი ამ მხრივ რაღაცა რუკის დახატვა თუ შეგვიძლია. დიახ, რა თქმა უნდა, ჩვენთვის აღმოჩენა იყო, რომ ტურიზმის სფერო არის ახალი ინტერესი რეგიონული არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის, უფრო მეტად სოფლის მეურნეობის სექტორულ კვლევებს ველოდებოდით, მაგრამ გამოჩნდა ისეთი დარგები, როგორც არის სათავგადასავლო ტურიზმის პოტენციალის კვლევა იმერეთის რეგიონში მაგალითად, ასევე საოჯახო სასტუმროების საჭიროებები კახეთში, ასევე სამეგრელოშიც და რა თქმა უნდა უფრო ტრადიციული, როგორც არის მეცხოველეობა, მრძის საწარმოების პრობლემატიკის კვლევა, სხვათა შორის სამეგრელოში არის ასეთი სახელმწიფო მფლობელობაში არსებული შენობა-ნაგებობების წვდომა მეწარმეებისთვის, რადგან მათ ხშირად აქვთ შენობა-ნაგებობის პრობლემა და ძალიან ბევრი ამორტიზებული სახელმწიფო მფლობელობაში არსებული ქონება არსებობს, რომელიც იჯარის პრობლემატიკის გამო შეიძლება ნაკლებად იყოს ხელმისაწვდომი მეწარმეებისთვის და ვფიქრობთ ეს თემაც საინტერესო იქნება თუ უშუალოდ ადგილობრივი თვითმმართველობის დონეზე რეკომენდაციებზე ვსაუბრობთ. მადლობა დიდი. დიდი მადლობა თქვენ. საინტერესოა და ველოდებით ირინა გურული ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის დირექტორის მოადგილე. დირექტორი ვერ ჩავიგდე ხელს თბილისში, მაგრამ მადლობა რომ ირინა არის ჩვენთან ერთად. ინო ეუგენიძეს ბედნიერ მოგზაურობას უსურვებ და სულ მალე იმედია კარგად დასვენებელს ვიხილავთ BMG სტუდიაში. ჩვენ ახლა მოკლე რეკლამაზე გავალთ, ვიდრე ირინას გავაცილებთ და სულ მალე დაგიბრუნებით. სტუდიაში უნდა წარვადგენდე ნინო ზამბახიძის რუბრიკას, რომ მასთან ერთად დავბრუნდით საქმიან დილაში. მე პირობას ჩემსაც ვასრულებ, სხვათა შორის 2 დღის წინ დღევანდელი ეთერის სტუმრის და თემის გამხელა იდეაში არ უნდოდა, მაგრამ ესეთი მედია ყავს საქართველოში, სიურპრიზ გვიანონსებდა. არც გამოვიდა შეიძლება ბოლომდე, მაგრამ მე ვიცი სიურპრიზის მეორე ნაწილი, რაც არის დღეს ნინო იქნება რესპონდენტის რანგში და ჩვენთან ერთად არის დღევანდელი დღის კიდევ ერთი გმირი, რატო და როგორ ამას გეტყვით. ისევ ნინოს უკავშირდება სხვათა შორის ეს ამბავი გარკვეულწილად. იგი თავად 2017 წელს ახალგაზრდა გლობალური ლიდერების სიაში საქართველოსთან 2018 წლის ნომინანტს, ასე ვთქვათ, თუ შეგვიძლია ვთქვათ, ნომინანტი აღარ არის. უკვე არჩეულია. შედგა. შემდგარი. შემდგარია. ხალბატონებო და ბატონებო, ვალერი ჩეხერია, მსოფლიო ეკონომიკურმა ფორუმმა 2018 წლის ახალგაზრდა გლობალურ ლიდერთა შორის დაასახელა. ბოლო 2 დღის განმავლობაში ყველა საინფორმაციო საერთაშორისო სააგენტო ამ თემას ატირაჟირებს. მე ვერ დაუთმობ დღეს ნინოს ეთერს და ვალერისაც პირადად მიულოცავ ამ ამბავს და წარმატებებს უსურვებ ამ სტატუსითაც და ასე ვთქვათ, ნებისმიერი მომავალის სტატუსით რაც იქნება და ახალგაზრდა გლობალურ ლიდერებს უკვე მრავლობითში შემიძლია ვთქვა, რომ თუ კი ვინმე ყოფილა საქართველოსთან ნომინირებული და დასახელებული აქ ბრძანდები, თუ კიდევ იყო ქალბატონი ნინო სხვა არის პირველი იყო ქალბატონი ვერაკობალია. ვერაკობალია, მართალია, ნახეთ თქვენი სტატუსი. ჩემი და ვალერის დასახელებაში და პრინციპში წარდგენაში ძალიან დიდი წვლილი ითამაშა. შემდეგ იყო კახი კალაძე, რომელიც ჩვენ აქტიურად არ არის ჩართული და იმეც ვიტყოდეთ, რომ ჩაერთვება აქტიურად. არცალია. აცადეთ გააკეთოს ის საქმე და ეს სტატუსი როგორმე ეს მხოლოდ სტატუსი არ არის. რა არის ეს? აი, გადავედით კითხვაზე. ეს არ გახლავთ მხოლოდ სტატუსი, ეს არის ის, რომ 5 წლის განმავლობაში წარმოაჩენ შენ ქვეყანას, სხვადასხვა ქვეყანაში გიწევს ფორუმებზე შეკრება, გიწევს ისეთ გადაწყვეტილების მიმღებებთან თანამშრომლობა, რომლებიც მსოფლიო კლიმატს ქმნიან, შეიძლება ითქვას, და სწორედ ეს სტატუსი გაძლევს იმის საშუალებას, რომ წარმოაჩინო შენი ქვეყანა იყო შენი ქვეყნის ელჩი 5 წლის განმავლობაში და
კონდეს პულსზე ხელი თუ რა ხდება მსოფლიოში, თუ რა ტრენდის მატარებელი არის მსოფლიო და ძალიან საინტერესოა, როდესაც ესეთი ადამიანები დაწყებული პოლიტიკოსებიდან დამთავრებული ინოვატორებით ყველა არის თავმოყრილი წელიწადში ხდება 100 კაცის არჩევა მთელი მსოფლიოდან და ძალიან მიხარია რომ ვალერი შემოუერთდა, იმიტომ რომ ძალიან კაცრად ხდება ადამიანების შეფასება და რაც უფრო დრო გადის, მით უფრო მკაცრდება ეს შეფასება. შეგიძლია თუ არა მითხრა შენი გამოცდილებიდან გამომდინარე რომ 40 წლამდე აი ესეთი 100 ყველაზე გამორჩეული ლიდერი ფაქტიურად არიან ეგრეთ წოდებული აზრის შემქმნელები, opinion maker-ები ყველანი თავიანთ სფეროებში. კი, პრინციპში პირველი კრიტერიუმი სწორედ ეს აქვს, სოფლიო ეკონომიკურ ფორუმს, რომელიც ახალგაზრდა გლობალური ლიდერების, ესე ვთქვათ, დამფუძნებელი არის, რომ იმ ადამიანებს უნდა ქონდეთ გავლენა, უკეთესობისკენ უნდა ცვლიდნენ თავიანთი მოსახლეობის იქნება თუ ეს ქვეყნის ბედს და შესაბამისად ქონდეთ იმის საშუალება, რომ თავისი წვლილი შეიტანონ თავისი ქვეყნის განვითარებაში და ის გამოცდილება, რაც მათ თავის ქვეყანაში მიიღეს, შემდეგ უკვე სხვა განვითარებად ქვეყნებს გაუზიარონ. რა შეგრძნება UGL-ის ნომინანტობიდან პირდაპირ ესე ხვდები? დიდი მადლობა. პირველ რიგში მადლობა რომ ესე წარმატკინეთ და ქართული პრესზე დაიწყო დღეიდან დიდგან. Forbes-მა მე მგონი მოხსნა გუშინ სოციმედიის ისინი რეიტინგები ყოველგვარი ბუსტინგის გარეშე. დასასვენებიდან ეს დაბუსტვა. საამაყოა პირველ რიგში და დიდი პასუხისგებლობაა ამავე დროს იქიდან გამომდინარე რომ როგორც ნინომ აღნიშნა არის ის თემები, ის გლობალური თემები, რაც დღეს მსოფლიოს აწუხებს და ხარ ამისი წევრი, იმის ნაწილი და უნდა გააანალიზო, რომ უნდა მიიღო იბრძოლო იმისთვის, რომ ხვალინდელი დღე იყოს უკეთესი ნებისმიერი მსოფლიოში ნებისმიერი ქვეყნის მოქალაქისათვის. ასე რომ გადახედეს სიას. ვისთანაც ერთად აღმოჩნდი. რა ტიპის ლიდერები არიან? ანუ opinion making-ი გვერდზე ნინო ახსნა უკვე ეს კრიტერიუმი. რა ტიპის ლიდერები არიან? რა ვინ შეგრჩა? საკმაოდ ძლიერი ლისტია, როგორც გადავხედე, ერთ-ერთი მათ შორის ჩემი ჯგუფელი არის, ერთად სწავლობთ კომიტეტში. ამიტომ მაინტერესებდა ნაცნობები ვინ არიან? გერმანიიდან ვინც არის წარმოდგენილი, არის საკმაოდ ძლიერი investment banking-ის წარმომადგენელი, ეს გოგონა, რომელიც კიდევ ერთხელ ვიძახი ყველა მემართულებით, ყველა მხრიდან რაც დავინახე არიან კულტურის წარმომადგენლები, არიან ბიზნესის წარმომადგენლები, არიან ის ლიდერები, რომლებიც პოლიტიკაში უკვე ძალიან ძლიერად დაემკვიდრეს თავი მსოფლიოს მასშტაბით, არიან ადამიანები, რომლებიც საკმაოდ დიდ გავლენას ახდენენ და აწმუნებული ვარ იმ სფეროში, რომელშიც თვითონ მოღვაწეობენ და ეს ძალიან საამაყოა მათ გვერდზე დგომა. აუცილებლად მინდა მადლობა გადაუხადო ნინოს და ვერას წარდგინებისთვის. მართლა ძალიან დიდი პატივი არის რომ იყო იმ 100 არჩეულთა შორის, რომელსაც ყოველ წელიწადს სოფლიოს დავოსის სოფლიო ეკონომიკური ფორუმი წარადგენს და დარწმუნებული ვარ რომ კიდევ უფრო ქმედითი ვიქნებით, იმიტომ რომ უკვე 4 ვართ საქართველოს. რა ტიპის შესაძლებლობებს ხსნის? მაინც როგორც შედარებით გამოცდილს ერთწლიანი სტაჟით, ხო, უკვე ამ თემაში ადამიანი რა ტიპის შესაძლებლობებს ქმნის UGL-ის არანომინანტობა, აც უკვე აღიარება? ფიქრობ, რომ შესაძლებლობები ძალიან ბევრია. პირველი, მე მაინც ვფიქრობ, ალბათ ყველა დამეთანხმებით იმაში, რომ ვთქვათ, კონტაქტები ყველაზე მნიშვნელოვანია და განსაკუთრებით ყველა ქვეყნის მიმართულებით და ძალიან საინტერესო არის ის, რომ ყველა ქვეყანაში ეწყობა, ესე ვთქვათ, აღმოაჩინე და შეიძლება იყოს სხვადასხვა ქვეყანა. ნუ ესეთი იყო მაგალითად აღმოაჩინე ევროკავშირი, აღმოაჩინე უკრაინა, ანუ ყველა ცდილობს, რომ თავისი ქვეყანა წარადგინოს და ძალიან საინტერესოა, როდესაც ჩადიხარ არა როგორც ტურისტი, არამედ ჩადიხარ ადამიანი, რომელიც სიღრმეებში და იმ დეტალებში ერკვევი, რომელიც თქვა იგივე მედიიდან შეიძლება ეს იყოს, ანუ პირადი კონტაქტებიდან არ კონდეს ინფორმაცია, ანუ ისეთი დეტალები ეს გაცნობა ხდება, რომ მე თითქოს იმ კულტურას უკვე ეზიარები. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს მარტო იმად ღირს, რომ ესეთი შესაძლებლობები გეძლევა, ასევე სწავლის მოდულები არის ლიდერობის კემბრიჯიდან დაწყებული დამთავრებული EL-ით. ეს უკვე ყველა YGL-მა უნდა გაიაროს.
5 წლის განმავლობაში, ესევე არის ფორუმები, ესევე იღებ მონაწილეობას იმ ინოვაციებში, რასაც ისინი ნერგავენ, ან შეიძლება იყოს უბრალოდ რაიმე იდეა, რომელსაც შენ მიაწვდი და ძალიან სერიოზულად უნდა რომ ხარი დაგიჭირონ და შესაბამისად ამის ტირაჟირება მოახდინონ. აი ამ ასე ვთქვათ, სამეგობროში, community რასაც ქვია. ეს არ არის კლუბი, ხო, მაინც დახურული ტიპის, ეს ღია საზოგადოება, ხო, ჯამში? იცი როგორ არის? ან კლუბურიც არის, რას ვთქვათ? ორივე არის. ორივე არის და ფიქრობ, რომ მართლა უნიკალური შესაძლებლობა არის ჩვენი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ მგონია, რომ ძალიან უნდა გამოვიყენოთ ეს პოტენციალი. კალაძის მაგალითი იყო ალბათ იმის აღნიშნვაც და პრინციპში რაც მე ვნახე ვეფის იმგენშიც ყველაფერი ეს წერია, რომ საჯარო სექტორშიც აბსოლუტურად ღიაა და ხელმისაწვდომი არის ყველა იმ კრიტერიუმიდან გამომდინარე, რაც არის ნოვაცია, არაორდინალური მიდგომა, ააგონ ხიდები კულტურებს, ბიზნესებს, ხელისუფლებას და სამოქალაქო საზოგადოებას შორის. ანუ თქვენი კომპანიისთვის რა შესაძლებლობების გახსნეს? მოდი, აბა ესე ვთქვათ ეს, იმიტომ რომ თქვენ რო გააოცებთ ვიღაცებს, ამაში დარწმუნებული ვარ. სტამბაზე მერე. გახსნის ბევრ შესაძლებლობებს საერთოდ მგონია არა მარტო ჩვენი კომპანიის მქონე, არამედ საერთოდ ტურიზმის სფეროში დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ უკვე პირველ ერთ-ერთ ფორუმს, რომელიც უნდა გავმართოთ გეკმოთ საქართველოში და ვაჩვენოთ ის თანამედროვე საქართველო, რომელიც ჩვენ გვინდა რომ ვაჩვენოთ და ჩვენ რომელსაც ვაკეთებთ და ზუსტად ამიტომ მგონია რომ აქ ვარ რომ გავაჩვენოთ ის ახალი განსაკუთრებული მიმართულება, რომელიც ეს მსოფლიოს ინტერესის ქვეშ არის დარწმუნებული ვარ და უმამრავი ტურისტი. სწორად გავიგე თუ არა, რომ YGL-ის პირველი განაცხადი თქვენი ერთობიდან გამომდინარე, ამ შემთხვევაში თუ ვერ არის ჩართული. კი, ვერ ჩართული, რა თქმა უნდა. მადლობა, თქვენი ერთობიდან გამომდინარე სამთავესი ნიშნავს იმას, რომ YGL-ის ღონისძიება დაიგეგმება წელს საქართველოში? წლის ბოლოს. წლის ბოლოს დეკემბერში გეკმოთ საქართველოში, ახლა მიდის ზუსტად მუშაობა რამდენი ადამიანი ჩამოვიდეს, დარწმუნებული ვარ რომ ეს იქნება კიდევ უფრო მეტი. გარდა იმისა, რომ ბიზნესის შესაძლებლობა, ბიზნესის განვითარების, ეკონომიკის განვითარების შესაძლებლობა იქნება ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენი სფეროსთვის ის, რომ ახალი ტურისტი დაემატება ამ ქვეყანას, ბევრი ახალი ადამიანი, რომელიც თავისი ქვეყნის შემოთელჩია, ჩამოვა და ნახავს საქართველოს, ზოგი პირველად, ზოგი არა პირველად, თუმცა უმეტესობა ვალდებულება არ არის, ხო, ვალერიან? ეს არ არის ვალდებულება, ეს იყო ინიციატივა. ჩვენი სურვილი იყო, გიორგი, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ საქართველოს უფრო მეტმა ადამიანმა უნდა იცოდეს, ბოლოსკენ მივდივართ და მაინც იმ ინიციატივაზე აუცილებლად გეტყვით, რაც მოგვივიდა ჩვენ სალმს თავში აზრად. ხო, მაგასაც გეტყვით. ვცდილობ სპორტირებას, წამყვანსა და რესპონდენტ შორის, მაგრამ ბოლომდე ვერ შეიღირსა რესპონდენტის სტატუსი და ეხა გახდება წამყვანი. ამიტომ ვფიქრობ, ძალიან საინტერესო არის ახალგაზრდა გლობალური ლიდერების ვიზიტი საქართველოში. ეს იქნება მსოფლიოს ყველა ქვეყნიდან წარმომადგენელი. ფაქტიურად ჩვენ ვაკეთებთ კომბინაციას, ეს იქნება როგორც ფორუმი, ასევე იქნება აღმოაჩინე საქართველოს, გაგრძელება იქნება Discover Georgia-ს. ჩვენ ეხლა გვინდა და რომ ეს გაგვეკეთებინა, თუმცა უფრო ბედნიერი აღმოჩნდით, როდესაც დაგვირეკეს და მსოფლიო ეკონომიკური ფორუმიდან გითხრას, რომ ჩვენც გვინდა რომ ჩავერთოთ, ჩვენც გვინდა რომ მონაწილეობა მივიღოთ ამ დაგეგმვაში და თუ შეიძლება რომ გადავწიოთ პერიოდიო და ფიქრობ, რომ პირველი და ძალიან კარგი წინგადადგმული ნაბიჯი იქნება, იმიტომ რომ იგივე ჩვენ სამს შეგვიძლია თუ არა რაიმე ტიპის განსხვავებულ მოდელს საქართველოში, ანუ ფიქრობთ თუ არა, გამომდინარე იქიდან, რომ საერთაშორისო და ლოკალურ ორგანიზაციებთან მუშაობის დიდი გამოცდილება გაქვს, რაიმე ტიპის სხვა ნეტვორკინგი დაახვედრო საქართველოში, აქეთკენ ხო არ მივდივარ, მინიშნება. ზუსტად მაგითკენ მივდივარ. ეს ის მეორე სურპრიზია, რომელზეც მე ვლაპარაკობდი, რის გამოც დაკენსელდა მისი წამყვანობა დღეს. ზუსტად მაგითკენ მივდივარ, მე უფრო მეტ დეტალებს ვალერიც იტყვის. გადავწყვეტეთ, რომ გავაკეთოთ ესეთი ინიციატივა, რომელსაც ქვია მასპინძელი, The Host, იმიტომ რომ მიგვაჩნია, რომ ჩვენი ქვეყანა ძალიან კარგი ტრადიციების მატარებელია სტუმარ მასპინძლობის კუთხით. მასპინძლობა ძალიან კარგად გამოგვდის. ოღონდ მინდა ერთი რამ აღვნიშნო, რომ აქ არ იგულისხმება მასპინძელი მხოლოდ ტურიზმის კუთხით და მხოლოდ ჰოსპიტალიტის კუთხით. აქ იგულისხმება მასპინძელი
ზოგად კონტექსტში, ანუ მასპინძელი დაწყებული ფორუმებიდან დამთავრებული სხვადასხვა მიმართულებით. ინიციატივა, რომელიც ჩვენ გვაქვს, არის ეს, რომ ძალიან ბევრი კარგი შესაძლებლობა ქონდა საქართველოს მოსახლეობას წასულიყო სხვადასხვა ქვეყანაში, სხვადასხვა პროგრამების ფარგლებში. ნუ მაგალითად როგორც იყო ეს Fulbright-ის პროგრამა, კოხრანის სხვადასხვა პროექტები. და ეს ადამიანები დღეს არიან კერძო სექტორში. გვინდა რომ გავაკეთოთ ეს ინიციატივა, ნუ უფრო კლუბური იქნება, სადაც ეს ადამიანები, რომლებიც როდესღაც ან ეხლა არიან ჩვენი ელჩები სხვა ქვეყანაში, იმიტომ რომ როდესაც პროექტში იღებ მონაწილეობას ამ პროგრამაში, მგონია რომ შენ ქვეყანას წარმოადგენს სწორედ იმ პერიოდში, რა პერიოდშიც იქ ხარ და განსხვავებული ხედვა, სწორედ გეგმავთ მათ შეკრებას და გვინდა რომ ხელი შეუწყოთ თანამედროვე საქართველოს YGL-მა მოიტანა ეს იდეა? თუ YGL-მა მოიტანა ამ networking-თან, რასაც თქვენ the host-ის სახით worldwide ახლა კრებთ და იწყებთ. რა კავშირი აქვს YGL-თან? ანუ ეს არის იდეის დონეზე თუ ის პერსონიფიცირებული ადამიანები, ვინც ამაში ყველაფერში community-ში მიიღებენ მონაწილეობას? პატარა შესავალს გავაკეთებ, ეს იქნება ის სფეროები, ნომერი პირველი მასპინძელი, როგორც არის ბიზნესის განვითარება, ისეთი ინვესტმენტი, რომელიც იმიტომ რომ ყველაზე კარგი გარემო არის დღეს მგონია ინვესტიციის გასაკეთებლად საქართველოში, ის რომ ნამდვილად ვართ პირველი მასპინძელი, რომელიც ნებისმიერ სფეროში არ ვიცი დაწყებული კიდევ ერთხელ კულტურა, დამთავრებული დიდი ბიზნესით, ფინანსებით და ასე შემდეგ ბიზნეს ცენტრით. ეს YGL-მა მოიტანა გამომდინარე იქიდან, რომ ეს იქნება პლატფორმა, ეს იქნება შესაძლებლობა იმისი, რომ ეს ნეტვორკი, რომელიც არსებობს და აქვს YGL-ს და ის შესაძლებლობა, რომელსაც გაძლევს კიდევ უფრო მეტად მიიტანონ ნებისმიერი მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყნის ნებისმიერ ქალაქში. და თავიანთ განავრცო, რომ იცი რა არის, მოდი ნახოთ, ვიცი არის the host არის ქართული წარმომავლობის ნეტვორკინგი, ოღონდ საერთაშორისო? კი. არის თანამედროვე საქართველო, არის საერთაშორისო დაფარვით. კი, აბსოლუტურად. ის რომელიც მარტივად რო ვთქვათ ესა. ვაკეთ, ამტვირად აბსოლუტურად. და იმის გამო რომ the host ბოლომდე გამოვიყენებ ამ სიტყვას, აგვეკიდოს ჩვენ, როგორც ამ ტრადიციებიდან გამომდინარე, რაზეც ნინო საუბრობდა. კი, იმიტომ რომ გონია რომ ყველაზე ისტორიულად მასპინძლობა ჩვენი ანუ ჩვენთვის სიხოცხელეა კარგად გამოგდის და გვინდა რომ ეს გამოვიყენოთ, ოღონდ აუცილებლად ის ადამიანები გვინდა რომ შემოვიკრიბოთ, ვინც როდესმე კი როგორც აღნიშნა გიორგი, სხვადასხვა პროექტში მონაწილეობდნენ, ამით სამ რამეს ვქნით, პირველი რომ ახალი ექსპერტების ჯგუფი იქნება, მეორე ადამიანებს ეკნებათ საშუალება რომ თავის ინიციატივა რაც ქონდათ და რაც უოცნებიათ რომ თავის ქვეყანაში ყოფილიყო განხილული იქნას და შემდეგ უკვე რაღაცნაირად წახალისებული მე მგონია რომ მთავრობასაც ძალიან დაეხმარება იმ კუთხით რომ იქნება იდეების მაგენერირებელი ძალიან კარგი ინიციატივა იყო იგივე ეკონომიკური ატაშეების და ვფიქრობ რომ შეგვიძლია ძალიან დავეხმაროთ ამ მიმართულებითაც და ყველა ის ვისაც გვინდა რომ თანამედროვე საქართველოს კონდეს უნდა ხელი შეუწყოთ აქვე ხმამაღლა უნდა დავანოს ის რომ ეს არ იქნება არანაირი ასოციაცია, არ იქნება არანაირი მოძრაობა და არანაირი პოლიტიკური ნიშნის მატარებელი არ იქნება არც ერთი პოლიტიკური პარტია წევრი. ხო, იქნება მასპინძელი და ყველა ის ადამიანი, ვინც თulis თავის სტუმარ მასპინძლობის შესაძლებლობას, ექნება საშუალება ჩვენ ამ ინიციატივაში ჩაერთოს. კარგი საფუძველი იქნება რომ დეკემბერში უკვე YGL-ის ეს ვთქვათ შეკრება მოხდება საქართველოში. იქამდე ჩვენ ვფიქრობთ რომ ძალიან ბევრ ადამიანს გავაერთიანებ და ჩავთავთ და დავეხმარებით ჩვენ ქვეყანას წარმოჩენაში. ამ ნაწილში არა ვართ კავშირში, ხო? ანუ YGL-ის ივენტთან გულისხმობ იმას, რომ the host-ი მანამდე ამოიქოქება. მანამდე კი. ვფიქრობთ რომ YGL-ს ჩამოსულებს the host-ის ასე ვთქვათ მალახვედრა. იქნება და ყველა მიმართულებით ისევ კიდევ ერთხელ ვიტყვი რა კულტურის სფერო, რომელიც ძალიან ბევრი ჩამოდის და კულტურის მიმართულება არის ფინანსები, არის სახელმწიფოსთან ის რეფორმები, რომლებიც დღევანდელმა სახელმწიფოს განახორციელა, გააკეთა, ამის სანახავად ჩამოსული და მოკლედ აი ამ ყველაფერში დაწყებული იუსტიციის სახლიდან, არ ვიცი, ყველა მიმართულებით რაც კი მიმზიდველობას ქმნის. მათთვის საინტერესოა, მათთვის ინოვატორულია და მათთვის სიახლეა. მე მაინც მგონია რომ თავარი აქ იქნება რომ საქართველოს ბოლომდე აიკიდოს საავტორო უფლება, რომ the host
host არის თვითონ რა. აუცილებლად ეს არის თავი დანიშნულება. ჩვენი ამოცანა თითოეული ჩვენთაგანის ეს ბუმი დაწყებულია თან ამ ქვეყანაში, როგორც ხედავთ, ტურისტების რაოდენობა, ფეხით მოსიარულეთა რაოდენობა, ახალი შესაძლებლობები და მგონია რომ ეს არ იქნება კარგი გაგრძელება და სწორად. YGL, the host, სტამბა როგორ დაისტარტა, ვალერი? სტამბა დაისტარტა, მგონია ძალიან საინტერესო. და არ დაჭირდა არანაირი სამპაცუმპები და ლენტები შრა, ხომ როგორც ვთქვით. და თუმცა აპირებთ რომ კიდევ უფრო მეტად სწრაფად ლიანად დავასრულოთ შენობა და უფრო მეტი სტუმარის შესაძლებლობა ქონდეს, უფრო მეტი სტუმარი მივიღოთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი ინტერესი არის და შესაძლებლობაც მეტი აქვს ამ ნაწილს. პირველი ნაწილი არის მხოლოდ ჯერ გახსნილი და ძალიან უახლოს პერიოდში, ძალიან მალე ერთ კვირაში პირველი ნაწილი და კიდე შემდეგი ნაწილი და მე როგორ თვის ბოლომდე დასრულდება. სხვა პროექტებთან დაკავშირებით რო ვისარგებლოთ. სხვა პროექტები ახლა ძალიან აქტიურად ვაშენებთ მიტარფში, კოხთა მიტარფში სასტუმრო rooms და ვაკეთებთ პროექტს რომელიც გაიხსნება და ვფიქრობთ რომ მაქსიმუმ სექტემბერში უკვე ამ სასტუმროს ასწავლიანი სასტუმრო გვექნება კახეთი რომელიც ძალიან დიდი პროექტია და მასშტაბური და ფერმერული პროექტი არის და ფერმიდან მაგიდამდე ამ კონცეპტით ვახორციელებთ არის ჩართული ძალიან აქტიურად ვართ ჩართული ამ მიმართულებით, იმიტომ რომ გამორიცხულია ჰოსტი იყო პირველი თუ არ იქნება კარგი გემრიელი და ხარისხიანი საკვები და არ უმასპინძლობა ამდენ ადამიანს რომ უმასპინძლობა აუცილებლად გჭირდება ასე რომ ამასაც ვითვალისწინებთ და შემდეგ უკვე ზღვისპირა ჩვენი პროექტები, რომელიც არის ციხისძირში დაგეგმილი, ბათუმი და ამითი მე ვფიქრობ, რომ კიდევ მეტი და მეტი გავახორციელოთ. კიდევ ზღვაზე. ყველგან. და რაღაც დაუტოვოთ ნინო დამბახიძის მომავალი რუბრიკებისთვის, რომ ბოლომდე არ დაგვრჩეს ნაწყენი. მისი ამპლუა დღევანდელი ძალიან საინტერესო იყო. იქ კვლავ დაუბრუნდა BMG-ის მშობლიურ სტუდიაში რესპონდენტის ამპლუას. საქართველოს ფერმერთა ასოციაციის ხელმძღვანელი ნინო ზამბახიძე იყო ჩვენი სტუმარი და ჩვენთან ერთად იყო YGL-ის წლევანდელი კიდევ ერთი გამარჯვებული არა, დასახელებული, არჩეული, ჩემო ბატონო, არჩეული ვალერი ჩეხელია, აჭარა გრუპ ჰოსპიტალიtis გენერალური დირექტორი. მადლობა მას სტუმრობისთვის. წარმატებებს უსურვებ the host ჩვენ სტუმრებთან ერთად, რომელიც ძალიან მაგარი ინიციატივაა და მაქსიმალურად უნდა მოედოს მთელ სოფლიოს. და სანამ დაითვლიან სტუმრები საქართველოში ჩვენი მასპინძლობისას რა დაუჯდებათ საქართველოში ყოფნა და რა ბენეფიტების მიღება შეუძლიათ ჩვენ იქამდე ვერონაში მოგზაურობის შედეგები უნდა გაგაცნოთ რა უჯდება ტურისტს ვერონაში მოგზაურობისას ერთი დღე დასვენება და გართობა მათ შორის შოპინგიც ამაზე ანუკა ჯოხაძე მოიარა იქაურობა დათვალა დაიანგარიშა და დღეს სიუჟეტით მოგყვება დოლჩე და გაბანა და მაიკლ კორსი ეს ის ბრენდებია, რომელსაც ვერონის ქუჩებში ხშირად შეხვდებით. ეს კი ეჭვქვეს აყენებს იმაზრს, რომ მილანი არის მოდის ინდუსტრიის მთავარი ცენტრი. ეხლა ჩვენ ერთად გავიგებთ თუ რას ხარჯავს აქ ჩამოსული ტურისტი. შოპინგი ნამდვილად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ელემენტია მოგზაურობის. ამ შემთხვევაში არც ქალაქ ვერონაში ჩასული ტურისტია გამონაკლისი. მით უმეტეს, როცა ამ პატარა ისტორიული ქალაქის ქუჩებში მრავალ ძვირადღირებულ ბრენდს წააწყდებით. საქმიანი დილის გადამღები ჯგუფი შეეცადა გამოეკითხა ვერონაში სამოგზაუროდ ჩამოსული ადამიანები, რომლებიც ყველაზე მეტ დროს მაღაზიების ვიტრინებთან ატარებენ. ვიცი რომ აქ ბევრი ადამიანი მხოლოდ შოპინგისთვის ჩამოდის. რა თქმა უნდა, ღირსშესანიშნაობების ნახვაც სურთ, მაგრამ თავარი მაინც შოპინგია. ჩვენ გვაქვს ისეთი ბრენდები, როგორიცაა Gucci, Dolce და Gabbana. შესაბამისად, ტურისტები შოპინგზე ძალიან ბევრს ხარჯავენ. შოპინგის გარეშე კი მათი აქ ჩამოსვლა დაახლოებით 500 ევრო ჯდება. ერთ დღეში 200 ევროს ხარჯავთ. ამაში შედის კვება, შოპინგი ქალაქში. შეუძლებელია ამ მაღაზიებს გვერდზე ისე ჩაუვარო, რომ რამე არ იყედო. ვერონა საუკეთესო ადგილია შოპინგისთვის, რადგან ის გვთავაზობს როგორც ადგილობრივ, ისე საერთაშორისო ბრენდებს. შესაბამისად, შოპინგის მოყვარულებს შეუძლიათ 10000 ევროც კი დახარჯონ ერთ დღეში.
შოპოჰოლიკებთან ერთად ვერონის ქუჩებში სანახაობების მოყვარულ გამლელებსაც შეხვდებით, რომლებიც შვილებთან ერთად თავიანთ სამოგზაურო დანაზოგს კვებაში, სასტუმროში და ექსკურსიებში ხარჯავენ. ეს ტურისტები ის კატეგორიაა, რომელთათვისაც შოპინგი არც თუ ისე მნიშვნელოვანია. გუშინდელის შემდეგ უკვე დავხარჯეთ 300 евро, საიდანაც 250 евро მხოლოდ სასტუმროში გადავიხადეთ. ვერონაში 4 დღე ვჩერდებით. ავიაბილეთები ნამდვილად იაფი დაგუჯდა. რაც შეეხება კვებას, გუშინ ვახშამში 50 евро გადავიხადეთ. მე ვფიქრობ, ტურისტი ერთ დღეში დაახლოებით 50-60 ევროს ხარჯავს, რომელიც მოიცავს ქალაქის ღირსშესანიშნაობების ნახვას და ასევე სადილს. ჩვენ დღეში დაახლოებით 100 ევროს ვხარჯავთ აქ ოჯახთან ერთად. ვარ ჩამოსული და ძირითად აქცენტს მაინც ქალაქის დათვალიერებაზე ვაკეთებთ. ეს თანხა არ მოიცავს შოპინგს, კვება, ექსკურსიები, ყავის დალევა სხვადასხვა კაფეებში. ძირითადად ესაა, რაშიც ფულს ვხარჯავთ. მოდა ეს ხომ ის ერთ-ერთი მთავარი მახასიათებელია, რაც მსოფლიოში მრავალი ადამიანისთვის იტალიასთან ასოცირდება. შესაბამისად, მრავალი ადამიანი ამ ქვეყანაში სწორედ შოპინგის გამო ჩამოდის. თუმცა როგორც ისინი გულხელენ, ვერონა შოპინგის მოყვარულებისთვის ნამდვილად საინტერესო ლოკაციაა. ვენეციისგან ან თუნდაც მილანისგან განსხვავებით, აქ სასურველი ბრენდის ნივთის შეძენასაც შეძლებთ და უფრო მეტიც ის ბევრად ნაკლები დაგიჯდებათ. Just call 8 7 6 5 4 3 2 today's lover. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ლიკა ქართავს რუბრიკის დროა საქმიანი დილის ბოლო ბლოკში დღეს ჩვენ საერთო პარტნიორებს SEU დეველოპმენტიდან ვასწავლობთ კეთი აროლად საქმიანი დილის დეველოპერულ რუბრიკაში ახალი ამბებით ხელდამშვენებული მოვიდა თან ძალიან საინტერესო ამბებით მოკლედ ლიკა და კეთი გაგვაცნობენ ამბავს განსხვავებული კომპლექსისა რომელიც 16000 კვადრატულ მეტრს მოიცავს და ნამდვილად გამორჩეული კონცეფცია აქვს ლიკა დილა მშვიდობის მივესალმები კეთის და გითხოვთ ეთერს დილა მშვიდობის ანა მივესალმები მაყურებელს შევახსენებ ჩვენს მსმენელს რომ ეს არის კომპანია SEU დეველოპმენტი, რომელმაც 2017 წელს აღმოსავლეთ ევროპის და შუა აზიის ქვეყნების უძრავი ქონების ფორუმზე მიიღო ჯილდო საუკეთესო გაყიდვების ნომინაციაში. არა მხოლოდ საუკეთესო გაყიდვებით არის ეს კომპანია გამორჩეული, არამედ მშენებლობისადმი პასუხისმგებლიანი მიდგომით, მშენებლობის მაღალი სტანდარტებით, თუ რა ეტაპზეა მათი პროექტები და რა სიახლეები აქვთ, ამის შესახებ თავად ჩვენი სტუმარი SEU დეველოპმენტის მარკეტინგის და
გაყიდვების ხელმძღვანელი ქეთი აროლაძე მოგვახსენებს. ქეთი, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენთან ერთად. რა ხდება SEO დეველოპმენტში, რა ეტაპზეა თქვენი პროექტები, რა ეტაპზეა მშენებლობა და რა საინტერესო სიახლეები გვაქვს ჩვენი მაყურებლისთვის. მოგესალმებით, ანას მივესალმები და ჩვენს მაყურებელს. დიდი მადლობა ისეთი წარდგენისთვის. ჩვენი პროექტი ამჟამად რასაც ვაშენებთ, ეს არის ჯიქია 7 ნომერში, ურბანული ხმაურისგან შორს და ეკოლოგიურად სუფთა გარემოში. ამჟამად ვაშენებთ 3 კორპუსს, 5, 8 და 12 სართულიანს. კორპუსებს შორის არის საბავშვო მოედანი, მოსასვენებელი ზონა. თვითონ კორპუსი გამოირჩევა იმით, რომ გარდა საცხოვრებელი ბინებისა გვაქვს კომერციული და საოფისე ფართები, როგორც მიწისქვეშა, ისე მიწის ზედა ავტოსადგომები. მთლიანობაში რამდენია სამშენებლო ფართი ქეთი? ანუ რაც განიშნათ 16,000 კვადრატზე მიმდინარეობს განაშენიანება. კიდე მეტწილად არის საცხოვრებელი, ასე ვთქვათ, ნაწილი განვითარებული. დიახ, უფრო მეტად გვაქვს საცხოვრებელი ბინები, თუმცა როგორც აღნიშნე, არის როგორც ვთქვათ, რეკრეაციული ზონა, იქნება საბავშვო მოედნები თუ მოსასვენებელი ზონა. გარდა ამისა, თვითონ ჯიქიას ქუჩას რო შევეხოთ, ინფრასტრუქტურა ძალიან კარგად არის განვითარებული. კომპლექსიდან ზუსტად 10 წუთის სავალზეა ფეხით მეტროსადგური უნივერსიტეტი, საზოგადოებრივი ტრანსპორტი ყველა მოძრაობს, არის ძალიან ბევრი სახელმწიფო დაწესებულება, სკოლები, უნივერსიტეტები, ანუ საკმაოდ ისეთი გამართული ინფრასტრუქტურის მქონე არის ეს ქუჩა. თქვენ ფიქრობთ, რომ ლოკაცია იყო ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი, რამაც განაპირობა მაღალი ინტერესი თქვენი პროექტებისადმი? ერთ-ერთი მნიშვნელოვანი იყო იქიდან გამომდინარე, როგორც იცით, ჩვენ გვაქვს დასრულებული პროექტი. ამავე ტერიტორიაზე დაახლოებით გვერდით არის ეს დასრულებული პროექტი მწვანე ეზო, სადაც ბინები ისე მალე გაიყიდა, რომ მოთხოვნა ვერ დავაკმაყოფილეთ ჩვენი მაცხოვრებლებს. შესაბამისად, აქაც რეალურად გაყიდვები დავიწყეთ დეკემბრის თვეში და ჯერ კიდევ მიწის სამუშაოები იყო დეკემბერ-იანვრის თვეში, როდესაც ბინების 42% იყო გაყიდული. დღეს რა ეტაპზეა დაახლოებით რამდენი პროცენტია გაყიდული? მეტი არის უკვე გაყიდული. ძირითადად როგორ ფართებზეა ქეთი მოთხოვნა თქვენს კომპლექსში? მცირე ზომის, საშუალო ზომის დიდ ფართებზე და რას ანიჭებენ უპირატესობას უშუალოდ თქვენი მყიდველები? პირველი კითხვა ყოველთვის მყიდველისგან არის, რომ ყველაზე პატარა ფართი რა გაქვთ? ყველაზე პატარა ფართი რა მხელვაა? ეხლა გვაქვს 53 კვადრატიდან ფართები. თუმცა უნდა აღნიშნო, რომ ზოგადად შეზღუდულები ვართ უკვე იქიდან გამომდინარე, რომ პირველივე ეტაპზე პატარა ბინები გაიყიდა, ეგრეთ წოდებული სტუდია და საძინებელი. დაახლოებით ეს გვქონდა ჩვენ 53 კვადრატში, 48 კვადრატი, 50, 56 კვადრატი. მოთხოვნა ასევე ორ საძინებლიან ნათელ ბინებზე და ორივე საძინებელს ხო ფანჯარა აქვს და აი, როდესაც ახლა ახალი პროექტის დაგეგმარება დავიწყეთ, ზუსტად აი ეს მომხმარებლის მოთხოვნები დაგვეხმარა, რომ მიგვეღწია იმ გეგმარებამდე, რაც რეალურად დღეს ბაზარს სჭირდება. ეს იქნება ვთქვათ პატარა ბინაში ოპტიმალურად დაგეგმარებული საძინებელიც და სტუდიოც, ორ საძინებლიანი ბინები ორივე საძინებელს აივნით, რასაც რეალურად დღეს არის მოთხოვნა და ჯერ არჩევანი გვაქვს. ძალიან კარგი. თქვენ თავაზობთ ბინებს თეთრი კარკასის მდგომარეობაში და შემდგომ რემონტის, ასე ვთქვათ, ნაწილი არის მყიდველის. კოსმეტიკურ რემონტამდე გვაქვს მიყვანილი და უნდა აღვნიშნოთ, რომ დღეს უკვე სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს მაცხოვრებლების მხრიდან ჩვენ დასრულებულ პროექტში და რამდენიმე ხელოსანთა ჯგუფი მუშაობს, სხვადასხვა ადამიანები და ყველა ერთხმად აღნიშნავს, რომ იშვიათია, რომ დღეს ესეთი ხარისხით ჩაბარებოდა მაცხოვრებლებს ბინები. იმიტომ რომ ძალიან ცოტა რამის გაკეთება სჭირდება რეალურად და რაც არის გაკეთებული ჩვენი მხრიდან არის ყველაფერი ძალიან ხარისხიანი. ძალიან კარგი. ქეთი, ჩვენ სექტორში ანუ ყველა ვიცით და ყველა თანხმდებით, რომ ზოგადად არის ანუ ურბანული, ვთქვათ, ბევრი ურბანული გამოწვევა განაშენიანების კუთხით, ვთქვათ, იგივე მშენებლობის ხარისხის კუთხით, უსაფრთხოების სტანდარტების კუთხით. რას აკეთებს თქვენი კომპანია, რა პასუხისმგებლობას იჩენს იმისთვის, რომ ეს გარემოებები შეცვალოს და ვთქვათ, თბილისის ურბანული განვითარება დაემსგავსოს ესეთი ცივილური და ევროპული ქალაქების განვითარებას. ანუ რა არის თქვენი წვლილი კონკრეტულად ამაში? აი ძალიან კარგი თამაში შეხედა, ვიტყვი სიამაყით, რომ ჩვენ
როდესაც ამ პროექტის მშენებლობის ნებართვა მივიღეთ, ეს იყო ნოემბრის თვეში და ვართ ერთ-ერთი პირველები, ვინც ეს პროექტი მიიღო ახალი რეგულაციების, ახალი სამშენებლო რეგულაციის მიხედვით და პროექტმა გაიარა სახანძრო უსაფრთხოების ექსპერტიზაც. ანუ ექსპერტიზა და ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს ჩვენთვის. გარდა ამისა, ჩვენ ახლა როდესაც ვეძებთ ახალ ლოკაციებზე მიწებს პირველ რიგში, როდესაც იწყება პროექტირება და გეგმარება, ვფიქრობთ, რომ თვითონ კორპუსის იერსახე იყოს ჰარმონიაში იმ გარემოსთან, სადაც უნდა ავაშენოთ ახალი კორპუსი, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვიყოთ პასუხისმგებლები საზოგადოების წინაშე თითოეული ჩვენი კორპუსის მხრივ. ასევე SEO დეველოპმენტის ყოველთვის პრიორიტეტი ხარისხი იყო და ეს იციან ჩვენმა უკვე ამჟამინდელმა მაცხოვრებლებმა. რას ნიშნავს ხარისხი? ანუ აი მომხმარებელს როგორ უნდა ავუხსნათ, როგორ უნდა შეაფასოს მან მშენებლობის ხარისხი დღეს? გეტყვით, ჩვენ დაფინანსებას ვიღებთ ყოველთვის პროექტზე და შემდგომ უკვე ვიწყებთ მშენებლობას. ანუ ჩვენი ყველა პროექტი, რაც გვაქვს, არის დაფინანსებული. შესაბამისად, არ ვართ გაყიდვებზე დამოკიდებული, რომ აი გაიყიდა წინ წავიდა მშენებლობა. მსგავსი სქემით ჩვენ არ ფინანსური ვმუშაობთ. გარანტიები მნიშვნელოვანია. ძალიან მნიშვნელოვანია, რაც პირველ რიგში უნდა იკითხოს მაცხოვრებელმა. შემდეგ უკვე ჩაბარება და მასალები. ყველა ჩვენ მასალას და ნებისმიერ მაცხოვრებელს შეუძლია ეს მოითხოვოს, აქვს სერტიფიკატები ხარისხის დამადასტურებელი. ანუ ნიშნავს ის, რომ ჩვენ თუ ვამბობთ, რომ ჩვენ გვაქვს იტალიური ფილები კერამოგრანიტის, რასაც აინოებზე ვაგებთ, ეს ნამდვილად ესეა. სადარბაზოც ზუსტად იგივენაირად მოპირკეთ და ამ ფილებით, რომელიც იტალიური წარმოების არის. იგივე თქვათ კარფანჯარა, რო ვთქვით, რომ გვაქვს ბელგიური წარმოების მაღალი ხარისხის, ზუსტად აი ესეთი კარფანჯარა ჩამოვიტანეთ და დავამონტაჟეთ. ანუ სტანდარტების, იმ დაპირების შესაბამისი, ვთქვათ, დოკუმენტაცია და დამადასტურებელი, ასე ვთქვათ, მასალები ყველაფერი შეუძლია დამოკიდებულება გრძელვადიან პერსპექტივაზე. ყველაზე მნიშვნელოვანი არის დეველოპერისთვის, იმიტომ რომ დღეს შეიძლება ერთი კორპუსი გაყიდო ისე, რომ მარკეტინგული მესიჯები გაავრცელო, ყველა სოციალური არხი მოიცვა, მაგრამ გრძელვადიან პერსპექტივაში თუ მომხმარებელთან კეთილდღეობითი დამოკიდებულება არ გექნება, საბოლოო ჯამში ეს ტყუილი მაინც იჩენს თავს. ნამდვილად აბსოლუტურად ვიზიარებ თქვენს მიდგომას და კიდევ ერთი კითხვა, რაც მაინტერესებს, ქეთი, ძირითადად ვინ არიან თქვენი მყიდველები და რამდენად ისინი აფინანსებენ თავის შენაძენს საბანკო კრედიტებით, იპოთეკური კრედიტებით? ზოგადად ბანკი, როგორც ფინანსური ინსტიტუტი, ძალიან მნიშვნელოვანია ყველა დეველოპერისთვის. იმიტომ რომ ძალიან დიდია ახლა ბაზარზე გამოტანილი უძრავი ქონება, შესაბამისად მყიდველს უნდა გქონდეს საშუალება იმისა, რომ გრძელვადიანი გადახდის პირობა ჰქონდეს. ამითაც გამოვირჩევით და შემიძლია ვთქვა, რომ ერთ-ერთი საუკეთესო გადახდის პირობები გვაქვს დღეს, რაც გვაქვს ბაზარზე. ანუ ბანკებთან მიმართებაში. როგორც შიდა უპროცენტო განვადებები მშენებლობის დასრულებამდე, ასევე ბანკის დახმარებით 10-15 წლიანი სესხები. გარკვეული თანხა დაიფარება 30% კომპანიაში სრულიად უპროცენტოდ, შემდეგ უკვე ჩვენი პარტნიორი ბანკები გვახმარებიან, რომ გადაიბარონ ჩვენი პორტფელი. და დაახლოებით რამდენი პროცენტია დაფინანსებული სესხებით თქვენი სტატისტიკით? ჩვენი სტატისტიკით 50%-ზე მეტი არის სწორედ ბანკის მიერ დაკრედიტებული. რაც შეეხება სეგმენტს თუ იყიდულობს, ჩვენთან არის ძალიან ბევრი ქართველი ემიგრანტი, რაც გარკვეულ პასუხისმგებლობას გუმატებს და ძალიან გვიხარია, რომ არჩევანი ჩვენზე გააკეთეს. საბედნიეროდ ყავს ისეთი ემიგრანტები, რომელსაც ჩვენ ძველ კორპუსშიც აქვს ბინა აღებული და ახალ კორპუსშიც უკვე ინვესტიციის თვალსაზრისით შეიძინეს პატარა ფართები, რაც ასევე ძალიან გვიხარია. ახლად შექმნილი ოჯახები გაფართოების მიზნით საინტერესოა, ანუ ახალგაზრდები და ნუ რა თქმა უნდა, მათთვის მნიშვნელოვანია ბავშვისთვის გარემო როგორი იქნება, იქნება ეზო, სად შეძლებენ ბავშვის გასეირნებას და ეს ამ კრიტერიუმების მიხედვით გვენიჭებენ ხოლმე უპირატესობას, რაც ასევე ძალიან გვახარებს. კეთი, საფასო ზღვრები როგორ არის თქვენს ახალ პროექტში, საიდან სადამდე მერყეობს? ამ ეტაპზე გვაქვს ფასები 1600 ლარიდან 1925 ლარამდე და ზოგადად ფასი დამოკიდებულია თუ რომელ კორპუსში იძენს მაცხოვრებელი ბინას 5, 8 და 12 სართულიან კორპუსში, ასევე დამოკიდებულია ხედებზე, ანუ რა ხედით შეიძენს ბინას, ბინა დიდია, უფრო პატარა კვადრატულობის არის და რომელი სართული არის. როდის სრულდება მშენებლობა, როდის იწყება რამდენიმე ეტაპად გვაქვს გაყოფილი. თვითონ ეს პროცესი, ანუ 5 სართულიანი უკვე წლის
ბოლოს ჩაბარდება, შემდგომ ჩაბარდება ივნისის 2019 წლის ივნისის თვეში 8 სართულიანი და ოქტომბრის თვეში უკვე 12 სართულიანი. ანუ თვითონ კომპლექსი სრულად დასრულდება, როდესაც 12 სართულიანი კორპუსის მშენებლობაც მორჩება. ანუ გულისხმობ უკვე ინფრასტრუქტურის მოწყობას. მაგრამ პირველ მაცხოვრებლებს უკვე დაველოდებით 2019 წლის იანვრიდან, როდესაც ისეთი აქტიური სარემონტო პროცესი დაიწყება. ახლოს არის ეს პერიოდი, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო სტუმრობისთვის და რჩევებისთვის, რომელიც მაყურებლისთვის იქნება ანგარიშგასაწევი. დიდი მადლობა კიდევ. პირიქით მადლობა, ყოველთვის მიხარია თქვენთან სტუმრობა. მაყურებელს დავემშვიდობები და ტრადიციულად გონივრულ ინვესტიციას ვუსურვებ უძრავ ქონებაში. რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. რაც ძალიან მომწონს დეველოპმენტის მთელ პროექტში ის არის, რომ სიახლოვეს ცხოვრობი ადამიანებისთვის მთელი სიმწვანე, რომელიც ამ ტერიტორიაზე იყო, შენარჩუნებულია და არაჩვეულებრივი გარემო ამ მიმართულებითაც. მადლობა ქეთი არველაძეს სტუმრობისათვის და რა თქმა უნდა ლიკას საინტერესო საუბრისათვის. ჩვენ წინ გავაგრძელოთ საქმიანი დილა თემით, რომელიც ბოლო დროს განსაკუთრებით აქტუალურია და ბევრ კითხვის ნიშანს აჩენს. ფინანსთა მინისტრის მიერ გაკეთებული განცხადებების შემდეგ გაჩნდა კითხვა. შესაძლებელი გახდება თუ არა და დარჩება თუ არ შესაძლებელია რომ ავტომობილები დალომბარდეს. როგორია თავად ავტოლომბარდის მფლობელთა პოზიცია, რას ამბობს ამის შესახებ ხელისუფლების წარმომადგენლობა და როგორი რეაქცია ჰქონდა საზოგადოებას ამ ყველაფერზე, რას ხედავენ ისინი დადებით თუ არ ყოფით მხარებს ამ გადაწყვეტილებაში, რომელიც შესაძლოა სულ მალე ამოქმედდეს. ნახოთ ლევან თაღიაშვილის სიუჟეტი. ფინანსთა მინისტრის ახალი ინიციატივით უძრავი ქონებისა და ავტომანქანების ლომბარდი აიგრძალება, რაც მისი თქმით საქართველოში ჭარბვალიანობის ერთ-ერთ პრობლემად იქცა. ამ დროს კი ავტოლომბარდები არანაირ კომენტარს არ აკეთებენ მედიასთან და დუმილს ამჯობინებენ. წამყვანი ავტოლომბარდების დუმილის მიზეზი მედიასთან უცნობია. მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ასოციაციის თავმჯდომარის თქმით, ავტოლომბარდებს საკუთარი პოზიცია ჯერ არ დაუფიქსირებიათ. პირადად ბესიკ შენგელიას აზრი კი რეგულაციებთან დაკავშირებით შემდეგია. ჯერ არ მოგვისმენია ჩვენ თვითონ იმ ორგანიზაციების პოზიცია, ვინც არიან ასოციაციის წევრები. თუ შეზღუდვები შეიძლება, პირადად ჩემი პოზიცია ესეთია, რომ არასდროს არ ვარ მხრი ბიზნესის მკვლელობი. თუ გავხსენდები ყველაფერი გონივრული ვადაში, ისე მიიღეს ამ კომპანიებს ადაპტირების საშუალება ახალი გამოწვევების პირობებში, იმიტომ რომ ამ ხალხს რა უკანონო არაფერი შეუძენია, რასაც კანონით შეგვიძლია პერიოდზე და საკუთრებენ საკმაოდ აქტიურობით აღარ ხო? ერთადერთი ავტოლომბარდი, რომელმაც საჯაროდ საკუთარი პოზიცია დააფიქსირა ნიუ კრედიტია. მისი დამფუძნებელი მამუკა ლომიძე აცხადებს, რომ ავტოლომბარდი საქართველოში ერთ-ერთი წარმატებული ბიზნესია და ახალი რეგულაციით მთავრობა კერძო საკუთრებაში ერევა. ჩვენთან არის 20 ადამიანი დასაქმებული ახლა. 20 ადამიანის საშემოსავლებს ხო ვიხდით 20-ს 600 ლარი აქვს ხელფასები. მეც ხო ხელფასი მაქვს 3000 მაქვს ბეხელფასი. ხო ყოველთვის ბიუჯეტში ფული შედის. მოგების გადასახადს ხო ვიხდით ყველაფერს. ეს ერთი ადამიანი ჩვენი კომპანია ხო? რამდენი კომპანია ასეთი. აი ჭარბვალიანობას ეს უფრო გაზდის. ეხლა წავა დაფარული ისინი გაკეთდება, ყიდვები გაკეთდება, ავტოლიზინგი დაიწყება და ასეთი რაღაცები მოხდება რა. მისი თქმით, ადამიანმა თვითონ უნდა გადაწყვიტოს თუ როგორ უნდა გამოიყენოს პირადი ქონება და ამაში სახელმწიფო არ უნდა ჩაერიოს. იმიტომ რომ უბრალოდ ეს არის კერძო საკუთრება, მე რომ მყავს ავტომობილი, ხო, ჩემ კერძო საკუთრებას რასაც მინდა უზავ, ხო, მინდა ჩავდებ, მინდა არ ჩავდებ. ზოგს შვილი უხდება სუდად, ზოგს თვითონ ხდება სუდად, არა აქვს იმ მომენტში თანხა, ხო? არ შეუძლია მივიდეს და აიღოს ცესხი? რატო ამაში აკრძალო? ეს გამოდის რომ კერძო საკუთრებაში ვერევით ჩვენ, ხო? თავრობა ერევა და ხელს ყოფს ყველაფერში, ხო? ეს ვისი რა უფლებაა მე რას გავაკეთებ, ხო? ჩემი საკუთრება როცა ყიდვის უფლება მაქვს. ბუნებრივ კანონს ეწინააღმდეგება ეს ყველაფერი ეს. ძღოლების აზრი ორადაა გაყოფილი. ნაწილი ფიქრობს, რომ ავტოლომბარდების საქმიანობით ბევრი ადამიანი დაზარალდა. მეორე ნაწილი კი ამბობს, რომ მათი საქმიანობა ხელის შემშლელად არ მიაჩნიათ. რატომ დაიგზავნეს თქვენი აზრით ავტოლომბარდები? ბევრი ადამიანი გაუბედურდა ძალიან და რა ვიცი. არ ვიცი, ვერ გეტყვით რა. აი თუ სემსრუგით. გასაგრელია. რატო? იმიტომ რომ ვერ შევდივარ სახში. იყოს რა. თქვენ აგიხსნით ამენ. ჭარბვალიანობას უშლის. ანუ თქოს. რა ვიცი, მე მგონი რაში უნდა უშლიდეს მაინც და მაინც. ვერ ხვდები ან. კონკრეტულად რა ინიციატივას წარადგენს ფინანსთა მინისტრი და როდიდან აეკრძალებათ მოქალაქეებს უძრავი ქონებისა და ავტომანქანების დალომბარდება, ამას მხოლოდ დრო გვიჩვენებს.
და ამით საქმიანი დილას დღეს ვასრულებთ. ხვალ დილის 8-ზე შეხვდებით ისევ ერთმანეთს. ტელეპირველზე და რა თქმა უნდა საქმიანი დავიწყებთ დღეს. თუმცა დღეს რა თქმა უნდა საქმიანი გრძელდება. ტელეპირველის მაყურებლებისათვის BMG-ის გადაცემების გუნდის წარმომადგენელთა მხრიდან ეთერი. გვანცალაღიძე სულ რამდენიმე წუთში ქალების ნარატივით შემოგირთება და 3 საათზე უნდა დაავდოთ ბექა ბაციკაძეს და თათო ჯალაყონიას საქმის კურსის ეთერს. რა თქმა უნდა საღამოსად შევაჯამებთ ბიზნესის და ეკონომიკის შესახებ მთავარი ამბების განვლილ სიახლეებს დღის განმავლობაში და საინტერესო ანონსებსაც მოვისმენთ. მოკლედ დაგველოდეთ. მე გემშვიდობებით ხვალ დილამდე და ბედნიერ დღეს გისურვებთ.